დავიწყოთ ცოტა ნოლიდან, რაც ლექციაზე უკვე ვთქვით, პრინციპში მოკლედ გადავიმეოროთ და მერე გავაგზავნოთ დანარჩენი, რაც არ ვთქვით ლექციაზე. ფუნქციის შექმნა შეიძლება JavaScript-ში ორნაირად. ორი მთავარი ასე ვთქვათ, ყველაზე ხშირად რა სინტაქსსაც გამოვიყენებთ ხოლმე ორი ვარიანტი არსებობს. ეს არის ესეთი რაღაცა, წერთ სიტყვას function, შემდეგ წერთ ფუნქციის სახელს, რომელიც შეიძლება იყოს ნებისმიერი ლათინური სიტყვა ან ციფრები, ან ქვედატირე შეიძლება გამოვიყენოთ ფუნქციის სახელში. იგივე შეზღუდვები მოქმედებს პრინციპში, რაც ცვლადის სახელში მოქმედებს, რასაც ამ ცვლადის სახელად რაც შეიძლება გამოვიყენოთ, იმიტომ რომ მე ვნახავთ, რომ ფუნქციაც რეალურად ფუნქციას შეიძლება მოვიქცეთ როგორც ჩვეულებრივ ცვლადს. მაგალითად შეგვიძლია დავარქვათ რაღაცა სახელი, ხო? და ესე იგი ფუნქცია შედგება რამდენიმე ნაწილისგან. ეს არის ფუნქციის სახელი, ფუნქციის აღწერა უბრალოდ რამდენიმე ნაწილისგან შედგება. ეს არის ფუნქციის სახელი, ამის შემდეგ მოდის ფრჩხილები, სადაც ჩვენ შეგვიძლია გადავცეთ პარამეტრები, ერთი ან რამდენიმე პარამეტრი, ასე საერთოდ არ გადავცეთ, თუ არ იღებს ეს ფუნქცია პარამეტრს, შემდეგ მოდის ფუნქციის ტანი და აი ამ ფიგურულ ფრჩხილებში რა კოდსაც ჩავწერთ, ეს კოდი მხოლოდ მაშინ შესრულდება, როცა ფუნქციას გამოვიზახებთ, ხო? ეს ყველაფერი უკვე წესით უნდა ვიცოდეთ. კი. ფუნქციის გამოძახება ხდება შემდეგნაირად, ანუ წერთ ფუნქციის სახელს, ხო, და გვერდზე უწევთ ფრჩხილებს. ამ ფრჩხილების მიწერა რაღაცა ცვლადის გვერდზე ნიშნავს, რომ ამ რაღაცას ვიზახებთ როგორც ფუნქციას, ანუ ფუნქცია უნდა იყოს, გამოძახებადი რაღაცა უნდა იყოს, თორემ ფრჩხილების მიწერა გვერდზე დაგვიბრუნებს შეცდომას, რომ ეს რაღაცა არ არის გამოძახებადი, არ არის ფუნქცია. და აქ შეგვიძლია ნებისმიერი კოდი გვეწეროს, რომელიც როგორც ვთქვი, მხოლოდ იმ შემთხვევაში შესრულდება, თუ ეს ფუნქცია თუ ამ ფუნქციას გამოვიზახებთ, ხო? ეს ფუნქცია როგორ გამოვიზახოთ, ეს კოდი იქნება თავისთვის, არაფერს არ გააკეთებს, არასდროს არ გაიშვება. შეგვიძლია გადავცეთ სახელი და ეს სახელი დავბეჭდოთ მაგალითად, ხო, რაღაცა ძალიან ტრივიალური მაგალითი რო გავაკეთოთ. ჯეოლა ფუნქციას გადავცეთ ჯეოლავი და დავიწერს ჯეოლას. ხო, იდეაში ფუნქციის პარამეტრის გადაცემა არ არის, ასე ვთქვათ, სავალდებულო, ან ბევრ ენაში თუ ფუნქცია ესე იგი რაღაც პარამეტრს იღებს და ჩვენ ამ პარამეტრს არ გადავცემთ, ესეთ შემთხვევაში ბევრი მაგალითად PHP დააბრუნებს შეცდომას, ან ბევრი სხვა ენა, ხო? ანუ ეს არის სავალდებულო პარამეტრი და ჩვენ ამ პარამეტრს არ გადავცემთ. ამ შემთხვევაში სინტაქსური შეცდომა ეს არ არის, ფუნქციის პარამეტრი, ანუ ფუნქცია, რომელიც პარამეტრს იღებს აღწერისას, ანუ ისე აღწერილი პარამეტრს იღებს, მაგრამ ჩვენ ვიძახებთ პარამეტრის გადაცემის გარეშე, ეს სინტაქსური შეცდომა არ არის, უბრალოდ ამ პარამეტრის მნიშვნელობა, ამ ცვლადის მნიშვნელობა ფუნქციის ტანის შიგნით იქნება undefined, განუსაზღვრელი, ხო? არაფერს არ გადავცემთ, შესაბამისად მნიშვნელობას არ არის განსაზღვრელი. ხო. ერთი ესეთი ბარი მოდი ახლა უკვე ეს ახალი JavaScript ეს ES6 რაც ეძახიან უკვე აღარ არის ახალი ფაქტიურად სტანდარტია და ნების ყველა ბრაუზერს აქვს ხარდაჭერა მოდი მანდ რაც არის დამატებული ეგეც ნელა შეურიოთ ხოლმე ამ ჩვეულებრივ JavaScript წყალებში ჩვენ შეგვიძლია ესეთი სინტაქსი ჩავწეროთ მაგალითად ეს სინტაქსი სამი წერტილი რას ნიშნავს უფრო დეტალურად შემდეგ ლექციებში ავწერთ რომ ბევრი რამ გამოიყენება და ბევრი ასე ვთქვათ რაღაცისთვის შეიძლება გამოვიყენოთ არ მხოლოდ ამისთვის ახლა რასაც დავწერ მე შემიძლია დავწერო ესეთი რაღაცა მაგალითად ნებისმიერი რაღაცა აზერ სიტყვაზე აი ესე იგი დავწერე სამი წერტილი და შემდეგ აზერ ხო ან რაღაც ნებისმიერი მოკლედ რასაც სახეს როგორც აკვარკმევ ნებისმიერი რაღაც შემიძლია დავარქვა ისე ამ სამი წერტილის მერეც ნებისმიერი რაღაც შემიძლია დავარქვა და ეს ცვლადი იქნება ესეთი რაღაცა, რომ ესე იგი პირველი პარამეტრის მერე რა პარამეტრებსაც გადავცემ. დავუშვათ პირველი პარამეტრი გადავიცე ჯეოლაბი, რომელიც იქნება name-ის მნიშვნელობა. ამის შემდეგ რასაც გადავცემ, რიცხვი, string-ი არ აქვს მნიშვნელობა, ნებისმიერი პარამეტრები. ეს ყველა პარამეტრი იქნება აზერში, ოღონდ ეს აზერი გახდება უკვე მასივი. აი ნახეთ, აზერ დავბეჭდო. ესე იგი აზერ ცვლადი, რომელსაც იმიტომ რომ წინ ეწერა 3 წერტილი, ყველა დანარჩენი პარამეტრი, ესე იგი ყველა დანარჩენი პარამეტრი ამ ცვლადში მოიყარა თავი და ეს გადაიქცა მასივად. ანუ თუ ზუსტად არ ვიცი, დავუშვათ ეს შეიძლება გამომადგეს ეს შემთხვევაში, რომ ვიცი რომ უეჭველი ჭირდება ამ ფუნქციას name-ი და კიდე დავუშვათ სხვა რაღაცა.
ერთი გავუშვათ რაღაც last name-ი ან რაღაცა და კიდე რაღაც პარამეტრები, რომლებიც არ ვიცი ზუსტად რა შეიძლება იყოს. ანუ იმის მიხედვით საიდან გამოვიძახებ ამ ფუნქციას, შეიძლება კიდე ერთი პარამეტრი მივაყოლო, კიდე ორი პარამეტრი ან სამი რა. ანუ არ მინდა ფუნქცია რომ შეზღუდული იყოს, მინდა რაც შეიძლება ზოგადი იყოს და სადაც დამჭირდება იმის მიხედვით რა რაოდენობის პარამეტრსაც გამიხარდება, იმდენს მივცემ ფუნქციას, ხო? ამ შემთხვევაში ესეთი სინტაქსი შეიძლება გამოყენებადი იყოს. ანუ ეხა მაგალითად აქ რო დავამატო რაღაცა n პარამეტრი, ამ შემთხვევაში ამ აზერის მნიშვნელობა რა იქნება? იგივე არ იქნება. ანუ ჩვენ თქვით რომ ამ აზერში დანარჩენი პარამეტრები იყრის თავს, რომელიც არა, არც არ არის სწორი. ანუ ამ აზერში იყრის სხვა დანარჩენი პარამეტრები, რომლებიც ამეებს ვერ მოერგო. ანუ უფრო ესე იგი რაც ორ პარამეტრს ვაძლევთ და პლუს 300, ხო? მაგრამ გადავცემ 3 და 5. ხო, 3 და 5 იქნება. ანუ პირველი ესე იგი name-ში ეს ჩაჯდება, n-ის ნაცვლად 1-იანი ჩაჯდება და აი დანარჩენი რაც ვერსად ვერ ჩაჯდა ასე ვთქვათ, ხო? ყველა დანარჩენი წავა აზერში. აი დავწუნდეთ მაგაშიც მოდი. 3-იანი და 5-იანი, ხო? ესე რო დავწერო რა მოხდება 3 წერტილის გარეშე? მაშინ 5-იანი ჩაჯდება მაშინ. აზერ იქნება 3-იანი. ხო, ჩვეულებრივი პარამეტრი გახდა, ხო? ანუ ჩვეულებრივი პარამეტრი ხდება ეს რაღაცა იქნება 3-იანი. აი ესეც დასაშვები არის. არ ვიცი რატომ უნდა იყოს თუ არა დასაშვები, ჩემი აზრით არ უნდა იყოს, მაგრამ სამ პარამეტრს ვეუბნებით რომ ფუნქცია იღებს სამ პარამეტრს, ვეუბნებით 20-ს გადავცემთ და ესეც სინტაქსურ შესაბამისად არ ითვლება. ну ზოგენაში შეიძლება ითვლებოდეს JavaScript-ით. ამ შემთხვევაში 5 არსად არ იქნება რა. აი მაგის აზერს მე ეს 3 წელი და მე აზერი დაწერო, იქ უკვე 5-იანს ჩავიოს მოტო. 3 წერტილი და აზერო დავწერო, კი, იქ 5-იანს ჩავიოს ხო. და უჯერ უკვე წეროს 3 წერტილი და წინდი და კიდე 3 წერტილი და ეგ არ ვიცი სინტაქსურად რამდენად შესაძლებელია, მაგრამ აზრი არ იქნება მაგას, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი არ მიცდი რაღაც გაკეთება ნამდვილად აი მოიწადეთ. ნახოთ რა მოხდება. აი საერთოდ მე დაიწერება რა ხო? ხო. სინტაქსური შეცდომა ხო ანუ ეს rest პარამეტრი ქვია ამას ამ დოკუმენტაციაში შეხვდებით, ან დანარჩენი პარამეტრი. უნდა იყოს ხო, უნდა იყოს რა ლოგიკურად აზრი არ აქვს, ეს თუ ყველა დანარჩენს მოიცავს, ეს რაღა უნდა იყოს, ხო, არაფერი არ დარჩება აღარ დურს ამას. და ხო, მეორე ვარიანტი შეგვიძლია საერთოდ არაფერი არ გადავცეთ ფუნქციას, ეს ახალ JavaScript-ში არ არის ასე ვთქვათ, ყოველთვის იყო ძველი დროიდან. არსებობს ესეთი სპეციალური ფუნქცია, სპეციალური ცვლადი, რომელიც ავტომატურად იქმნება ფუნქციის შიგნით, ამას ქვია arguments. ერთ-ერთი გამონაკლისი, ასე ვთქვათ, ცვლადი არის, რომელიც ავტომატურად იქმნება ფუნქციის შიგნით, არც მე მგონი საერთოდ სხვა ცვლადი არც არის ეგეთი. და ეს იგივე რაღაცა იქნება, ეს იქნება მასივის მსგავსი ობიექტი, რომელშიც ყველა პარამეტრი იქნება, რასაც ამ ფუნქციას გადავცემთ. ანუ თუ საერთოდ არ ვიცი, ესე იგი შეიძლება 1 იყოს, შეიძლება 2, შეიძლება 3 პარამეტრი, ანუ ისიც კი არ ვიცი რომ name გვეჭველი იქნება, ანუ ეგეთი ზოგადი შემთხვევა თუ გვაქვს, შეგვიძლია ესეთი სინტაქსიც გამოვიყენოთ. ну, ხო, ეს არის ობიექტი არის, ამას მე მგონი ეს length properties უნდა კონდეს. თუ სწორად მახსოვს. ინდექსები დამწერა, ხო? ხო. ანუ 4 პარამეტრი გადმოგეცა და ეს არის მასივის მსგავსი თქვი, იმიტომ ვთქვი რომ რეალურად ეს მასივი არ არის, მაგრამ აქ მასივის მსგავსად იქცევა, ანუ შეგვიძლია ამის ციკლი დავწეროთ და შეგვიძლია გავიგოთ რამდენი ელემენტი არის შიგნით რა. აი რამენს არგუმენტს ვიწერია. ხო. ეგრე სახელი უნდა ჩაიწეროს თუ ნებისმიერ. არა, ეს იმენა არგუმენტს უნდა დაწერო, ხო, ანუ გამონაკლისის შემთხვევა თქო, მაგიტომ თქვენ სხვა დანარჩენი. ხა? property არ არის, ანუ n-ის რაღაცა ეს არის ბრძანებასავით შეიძლება ჩათვალო რა. property ცოტა სხვა თვისებები აქვს, ანუ ამას ახლა geolab property რო იყოს, geolab arguments ესე გამოძახება უნდა შეგეძლოს ერთი property-ს. ეგ ამას ასევე გამოიძახა ფუნქციის შიგნით შეგეძლია ამის გამოყენება მარტო. ანუ ჩათვალეთ რომ რაღაცა ბრძანება არის, რომელსაც როცა გამოიძახებ, გიბრუნებს პარამეტრებს რა. ამ კონსოლში ჩაიწერე. ხო, ანუ შეიძლება მაგალითად ციკლი დაწერო, მაგრამ ესეთი რაღაცა გააკეთო. არგუმენტს. ან მაგალითად აიღო, ან მეორე არგუმენტი რა გადაეცემა, გაინტერესებს და ესეთი რაღაცა დაწერო. კონსოლ ლოგით.
რაღაცა დაწერო და ეხლა დაგვიბეჭდავს, რას დაგვიბეჭდავს? 1. ან კონსოლში იმდრეგოს ფორში რო ჩაიწეროს, მე აზრი ვერ არა, აზრი შეგიძლია ფორშიც გამოიყენო ჩვეულებრივად, აი მაგალითად, შეგვიძლია ესეთ რაღაც გავწეროთ. ჩვეულებრივი სიკრეტია. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ დავჭირდება ესეთი რაღაცა, ხო? ეს მასივი არ არის. arguments და console arguments i გამოგიწერა ყველა. ეს როგორ შემიძლია კიდე მეორენაირად ეს ციკლი ჩავწერო წინა ლექციაზე ქონდა for each არა. Objects for each ვერ დავეშლაპარაკებით. ეს რეალურად ობიექტია რა, key აქვს და value აქვს. ანუ შემიძლია ინის ნაცვლად off-ი გამოვიყენო. for off. ოღონდ ეს პირდაპირ value-ებს მივიღებს, ანუ აქ რა უნდა დავწეროთ ამ შემთხვევაში პირდაპირ i ხო? რომ i უკვე ელემენტია და არა ინდექსი, ანუ ელემენტების. აი. ამას იგივე დავიბრუნე. მოდით მას ჩავთავ გაასუფთავს წინა გაშვებული ის თორე ახლოს გვიშლის უკვე. ის ხო შეიძლება რაღაცა დაყენებოდა ავტომატურად რო ასეივებს და კი, ეგ ჩართული მაქვს. თუმცა განახილე. აი ეს არის save all files. არა, კონე ჩართული, მაგრამ რატო უშვებს არ ვიცი. აი ეს არის, ხო, ეს არის save all files. ყველა tabs შეინახავს, რა ვიცი, რატომ უნდა გჭირდეს ეგ არ ვიცი. ჩვენ ვინახა გასუფთავება, ხო? გასუფთავება. ქონდა მახსოვს. აი ეს რაღაცა აქ არის შესაძლებელზე ვნახავ. ხო. და რა მინდოდა, ხო, ესე იგი ორი გზა არსებობს, ხო, თავიდან გითხარით ფუნქციის შექმნის. მეორე ვარიანტი არის ესეთი რაღაცა, ნახეთ, ანუ ფუნქცია JavaScript-ში არის ჩვეულებრივი ობიექტი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ისევე როგორც ობიექტს ან მასივს ვექცევით, ანუ შეგვიძლია გავუტოლოთ ცვლადს, შეგვიძლია გადავცეთ სხვა ფუნქციას როგორც პარამეტრი, შეგვიძლია კონსოლში დავლოგოთ და ასე შემდეგ, იგივენაირად შეგვიძლია ფუნქციას მოვექცეთ. შეიძლება ძალიან რაღაც მარტივად ჟღერს და ცალკე აღნიშნად არც ხირდეს ჩათვალოთ, მაგრამ ბევრ ენას არ აქვს იქნება, ან მაგალითად იგივე PHP-შიც ძალიან უცნაური სინტაქსი, ანუ ფუნქცია რო ჩვეულებრივად ცვლადს გავუტოლო, შეიძლება ბევრ ენაში ეგ ვერ დაწევ, ვერ გააკეთო ეგეთი რაღაცა რა. აი რას გულისხმობ, განახეთ, შემიძლია იგივე ფუნქცია შევქმნა ესეთნაირად, ანუ შევქმნა ჩვეულებრივი ცვლადი და ამ ცვლადს გავუტოლო ფუნქცია. ან ფუნქცია დავწერო ცვლადის მარჯვენა მხარეს. და ორი ვარიანტი არის, შემიძლია ამ ფუნქციას საერთოდ სახელი არ დავარქვა და პირდაპირ function ფრჩხილები და ტანი გავუკეთო. შემიძლია სახელიც დავარქვა. აი ესეთი რაღაცა გვექნება ჩვენ ახლა. შემიძლია ესე დავწერო და ზუსტად იგივე კოდი, რასაც აქ დავწერდი, იგივე შემიძლია რა თქმა უნდა მე აქ დავწერო, შიგნით ან ფუნქციის ტანის შიგნით და გამოძახება სამ შემთხვევაში იგივენაირად ხდება. ანუ წერთ უკვე აი ამ ცვლადის სახელს წერთ, ეს არის ჩვენი ფუნქცია რეალურად ახლა. აქ რას დავწერთ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, არ არის აუცილებელი რომ ეს და ეს ერთმანეთს ემთხვეოდეს. და მოდი ჯერ ეს მაგალითი ვნახოთ, რომ დაგგვინოს ამ ორივე განჯილდობა. შემიძლია დავაკომენტარო ახლა და იგივენაირად იმუშავებს, რომ ჩვეულებრივი ფუნქცია ესეც ჩათვალეთ თითქმის არაფრით არ განსხვავდება ამისგან, ანუ როგორც ეს ფუნქცია შევქმნით. თითქმის არ განსხვავდება, მაგრამ სინამდვილეში განსხვავდება, ანუ იდეაში რაღაცა განსხვავებები მაინც არსებობს. ერთი განსხვავება, რაც ამ ორ ასე ვთქვათ სინტაქსს შორის არსებობს, არის ის, რომ მოდი ესე გავაკეთებ, ეს იყოს 1, ეს იყოს 2 და
საერთოდ წავშლი ხა. ან იყოს. ერთი განსხვავება არის ის, რომ ესეცნაირად შექმნილი ფუნქცია შემიძლია გამოვიძახო მანამ სანამ ეს ფუნქცია შეიქმნება, ანუ უფრო ზევით, ვიდრე ფუნქცია იქნება. აი ესეთ რაღაც შემიძლია დავწერო. ეს კოდი ჩვეულებრივად იმუშავებს, მაგრამ რო გამოვიძახო ჯეოლაბორი, რომელიც მეორენაირი სინტაქსით იქნება, აქ დაგვიბრუნდება შეცდომა, რომ ჯეოლაბორი არ არის ფუნქცია. ამ საქციელს, ასე რომ ვთქვათ, ამ ლოგიკას JavaScript-ის ქვია hoisting-ი, ესეთი ცნება თუ შეგხვდებათ სადმე, შეგიძლიათ დაუგუგლოთ და ნახოთ უფრო დეტალური ინფორმაცია. Hoisting-ი რეალურად აკეთებს ეს რაღაცას, რომ როდესაც ესე იგი სადმე კოდში წერია ფუნქციის დეკლარაცია, ანუ ამ სინტაქსს, როცა წერთ, როცა ხაზი, ანუ იწყება სიტყვით function-ი და შემდეგ მოსდევს სახელი, ამას ქვია ფუნქციის დეკლარაცია, ანუ ფუნქციის გამოცხადება, ფუნქციის შექმნა რა. ამ დროს ხდება ეს რაღაცა, რომ სანამ კოდი გაეშვება, მანამდე ყველა ეს ფუნქციის დეკლარაცია ადის ზემოთ ავტომატურად. ანუ თავში ექცევა და შემდეგ ხდება კოდის შესრულება. კოდის გაშვება, JavaScript-ის კოდის გაშვება ხდება ორ ეტაპად, ასე ვთქვათ, რა ძალიან უხეშად. თვითონ ეს engine როგორც მუშაობს. პირველ ეტაპზე ხდება კოდის ანალიზი, ანუ გაპარსვა ბრჭყალებში, სადაც ეს engine იგებს რა ფუნქციები არსებობს საერთოდ კოდში და მეორე ეტაპზე ხდება უკვე ამ გაპარსული და გაანალიზებული კოდის შესრულება. ამ ანალიზის ეტაპზე ხდება ეს რაღაცა, რომ ეს ფუნქციები ადის ზემოთ. იგივე რაღაცა ემართება ცვლადს, ოღონდ ამ შემთხვევაში ზემოთ ადის უბრალოდ ცვლადის გამოცხადება და არა თვითონ მნიშვნელობა. ხო, ამ შემთხვევაში რახან ეს ჩვეულებრივი ცვლადია და არა ფუნქციის დეკლარაცია. ამ შემთხვევაში ზემოთ ადის უბრალოდ ესეთი ანალიზის შემდეგ ესეთი რაღაცა მოხდება, ნახეთ. ეს ჯერ უკვე ეს ჩვეულებრივი ცვლადი არის, ანუ ფუნქცია არ არის. ამიტომ გვეუბნება, რომ ჯეოლაბი განა undefined არის, არსებობს ჯეოლაბი, მაგრამ ფუნქცია არ არის. მაგრამ ამაზე ამ შემთხვევაში ეს მთლიანად ადის ზემოთ და გაშვების შემთხვევაში აქ უკვე როდესაც ამ ხაზამდე მოვა, ასე ვთქვათ, JavaScript-ის engine-ი რაც არის, რაც ამ კოდს უშვებს, უკვე ეს ფუნქცია არსებობს სადღაცას. ჩვენთვის უხილავია, მაგრამ იმან უკვე იცის, რომ ეს ფუნქცია წინასწარ სადღაცას იქნება და უკვე ზემოთ აკეთანი. ამიტომ ესეც ანუ გაითვალისწინეთ, ხშირად იქნება, რომ შეიძლება საერთოდ სხვა ფაილში გეწეროთ ეს ფუნქცია, საერთოდ სხვაგან იყოს და რეალურად გეწეროთ ფუნქცია, შეტანილი იქონეთ იმ ფაილში, მაგრამ ქვემოთ იყოს და ანუ რეალურად ესეთი შეცდომა გიბრუნდებოდეთ რა. მაგრამ თუ ესეთი სინტაქსით დაწერთ, ეგ პრობლემა შეიძლება მოაგვაროთ. იშვიათად, მაგრამ ესეთი პრობლემა შეიძლება სადმე შეგვიძლია. უსავდი ყავი აქამდე. კაი, ხო, და ეხლა ანუ როგორც თქვი, ესე იგი მე შემიძლია ამ ფუნქციას როგორც ჩვეულებრივ ცვლადს ისე მოვექცე და არ აქვს მნიშვნელობა რომელი გზით არის შექმნილი. ანუ ჯეოლაბ 1-იც შემთხვევით ჩვეულებრივი ცვლადი არის. შემიძლია კონსოლ-ლოგით დავბეჭდო, ეს ბევრს არაფერს დამიბრუნებს ეხლა ფუნქციის რაღაცა დავიბრუნდება, function, ეს არის ტიპი დაბრუნდა ამ ცვლადის და სახელი. და იგივე რაღაცა იქნება ჯეოლაბ 2-ისთვის, ხო? მაგალითად მე შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო, ანუ ერთი ფუნქცია შევქმნა, ბავშვით ამას დავაქვთ print name-ი, რომელსაც გადავცემ რაღაც სვას და აქედან დავწერ. ანუ რაღაც ფუნქცია, რომელსაც გადავცემ რაღაცის სახელს და გეუბნება, რომ ეს არის name-ი და ორი წერტილი და რასაც გადავცემ. მე მინდა ეხლა უფრო კონკრეტული ფუნქცია მქონდეს, რომელიც მარტო ჯეოლაბს ბეჭდავს, მეტი არაფერი არ იცის და ამ ფუნქციიდან შემიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთო. ну, კაი, ცოტა მაგალითია, მაგრამ უბრალოდ სინტაქსს განახებთ, მოდი. რაღაცა printer ფუნქცია გადავცეთ, მოდი. ეს პრინტერი გამოვიძახოთ და გადავცეთ ჯეოლაბი. ამ ფუნქციას გამოვიძახებ აქ და გადავცემ აი ამ ფუნქციას.
მოვანახოთ. ხო, აი ნახეთ. ეს არის ესე იგი როგორც თქვი რაღაც ზოგადი ფუნქცია, რომელიც რაღაც პარამეტრს იღებს და კონსოლში ბეჭდავს name plus ეს პარამეტრი. აი და ეს არის ფუნქცია, რომელიც მარტო ჯევლოს ბეჭდავს. ოღონდ შეიძლება რამდენიმე printer ფუნქციის დაკეთებდეს ამას, ანუ printer ფუნქცია რა იქნება და როგორ მოგვინდება ჩვენ ამის დაბეჭდა, ამან არ იცი. ხო, რასაც გადასცემ გამოძახების დროს ისეთნაირად დაბეჭდავს ამ ჯევლებს. შეიძლება გვინდოდეს რომ მაგალითად name-ის გარეშე დავბეჭდოთ, შეიძლება გვინდოდეს რომ დიდი ასოებით დავბეჭდოთ. ხო, ანუ სხვადასხვა ადგილას. ამიტომ ეს რაღაც ვაკეთებ, რომ ცალკე ვქმნი ამ ფუნქციას, რომელიც რაღაცა პარამეტრს იღებს, ეს პარამეტრი არის ფუნქცია და შემდეგ ესე იგი, რახან ვიცი რომ ეს ფუნქცია, შემიძლია ამ პარამეტრის ან ფუნქციის სახელი დავწერო და გვერდზე მივწერო ფრჩხილები, რაც ნიშნავს, რომ ეს ცვლადი არის ფუნქცია და როგორც ფუნქციას ისე ვიძახებ. ანუ ცვლადის გვერდზე ფრჩხილების დაწერა ვიცით, რომ არის ფუნქციის შესრულება, ფუნქციის გამოძახება. ეს ფუნქცია არის, იმიტომ რომ როცა ეს ცვლადი ფუნქცია არის იმის გამო, რომ როცა ვიძახებ ამ ფუნქციას, ჯევლავს, გადავცემ პარამეტრად ფუნქციას. აი ნახეთ, ამას რო ნიშნავ ეს ინიშნება. აქ მე შემიძლია კიდევაც შევამოწმო, ეს არის თუ არა მართლა ფუნქცია, არსებობს ესეთი ბრძანება type of ესეთი ბრძანება არსებობს, რომელიც ეს იდეაში ფუნქცია არ არის, ანუ ცოტა ესეც რაღაც გამონაკლისივით არის, ან ბევრი რაღაცა არ იწერება ესე JavaScript-ში, ერთ-ერთი არის type of-ი მაგალითად, რომლის შემდეგაც უბრალოდ space-ი უნდა დავსვათ და შემდეგ ცვლადი სახელი გადავცეთ. პრინტერი და ეს type of-ი აბრუნებს tips იმისა, რაც მარჯვნივ უწერია. ეს უნდა იყოს ფუნქციის ტოლი, string-ად ფუნქციის ტოლი და ხოლმე ამ შემთხვევაში აქ ამის გამოძახება საზრე, იმიტომ რომ მე რო ეს ფუნქცია არასწორად გამოვიძახო და print name-ი ისეთი პარამეტრი გადავწერ, რომელიც ფუნქცია არ არის და შემდეგ ვცადო აქ როგორც ფუნქციად ისე გამოძახება, ეს რა თქმა უნდა შეცდომას დამიბრუნებს. ანუ მე რო აქ რაღაცა ჩვეულებრივი ცვლადი მქონდეს, რომელიც string-ია უბრალოდ და არ არის ფუნქცია და ეს გადავცე, ხო? და მოდი დროებით if-ის გარეთ გავიტან. შეცდომა გქონდეს იდეაში ძალით. რაც რომ გქონდეს. დავწერ. ეს if-ი ტყუილად არის, ხა არც არ აკეთებს. ეს დაგვიბრუნებს შეცდომას, რომ პრინტერი არ არის ფუნქცია. ხო, არ არის ფუნქცია, იმიტომ რომ რაღაცა string-ი გადავეცი. მაგრამ ეს რო ჩავსვა ახლა if-ის შიგნით, ნახეთ. საერთოდ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ამ if-ის შიგნით არ შემოვა და ეს ფუნქცია, ამ ფუნქციას გამოვიძახებთ, მაგრამ რეალურად არაფერს არ გააკეთებს. ანუ აქ აუთპუტი რაღაცა გამოვიდა ახლა, მაგრამ არაფერი არ დაიწყო. აი ესეც შემიძლია მე დავწუნდე, რომ ამდენად tips სწორად ბეჭდავს. ეს რო დავბეჭდო პირდაპირ კონსოლში, ანუ გადაცემული პარამეტრის ტიპი. ხო? ხოლმე უნდა დამიბრუნოს ეს. აქ დამიბრუნებს strings ახლა, იმიტომ რომ ეს ტესტს გადავცემთ, ტესტს ვაც, რომელიც string ტიპის არის, აი, იმიტომ რომ გადავაკეთო დამიბრუნებს numbers, ხო? თავიდან პირველ ლექციაზე თუ გახსოვთ, თქვით რომ რამდენიმე პრიმიტიული ტიპი არსებობს, ანუ string-ი, number-ი, რომელიც ზოგადად ანუ int-იც, float-იც, ყველაფერი number-ია JavaScript-ისთვის, არსებობს boolean-ი, არსებობს null-ი და undefined-ი. და კიდე რაღაცა სიმბოლო, რომელიც შეიძლება საერთოდ არ შევხსენოთ, იმიტომ რომ ძალიან სპეციფიური რაღაცებიც გამიგია. ახლა თუ გამოდის. ხო, აი მაგალითად true რო გადავცეთ, დაგვიბეჭდავს. სხვათაშორის ბარემ რახან type-ზე ვართ, ერთი ესეთი ცუდი რაღაც ხდება JavaScript-ში, null-ი რეალურად ცალკე ტიპად თქვით, მაგრამ type-ი null-ზე ბეჭდავს ობიექტს, რაც არის შეცდომა, ანუ ყველა აღიარებს რომ ეს არის შეცდომა, მაგრამ იმის გამო რომ თავის დროზე ეგრე შეიქმნა JavaScript-ი, შემდეგ ვეღარ ცვლიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საიტი გაფუჭდებოდა ამის გამო, ამიტომ დარჩა ეს რაღაცა. ანუ type of null-ი უნდა ბეჭდავდეს null-ს რეალურად, იმიტომ რომ ცალკე პრიმიტიული ტიპი არის. ხო, ყველა string-ზეც, number-ზეც, boolean-ზეც შესაბამის ტიპს ბეჭდავს, მაგრამ null-ის ცალკე ტიპი არის, მაგრამ null-ზე ბეჭდავს object-ს. null-ი რეალურად object-ი არ არის, ამიტომ როდესაც
type of-ით რაღაცა ცვლად ამოწმებთ, რეალურად null-ზე კიდე ცალკე უნდა შეამოწმო რა, რომ null-ის შემთხვევაში ობიექტს გიბრუნებს და null-ზე ცალკე უნდა შეამოწმო. ხო. იდეაში აი მოდი ამ ფუნქციის, სხვა ფუნქციისთვის გადაცემის მაგალითიც ნახოთ კიდე რამდენიმე. ერთი ესეთი ძალიან კარგი ფუნქცია არსებობს JavaScript-ში, მაგალითად იყოს მოდი set timeout-ი, თუ გაგიგიათ. იცით რა გაკეთებს set timeout-ი? set timeout-ი არის ესეთი ფუნქცია, რომელიც ჩაშენებული არის JavaScript-ში, არის რამდენიმე ფუნქცია, რომელიც ჩვენ არ შეგვიძლია, არ არის საჭირო რომ ჩვენ შევქმნათ. მაგრამ უკვე არსებობს, ან engine-ი რაც უშვებს ამ JavaScript-ს, უკვე შეგვიქმნა, ასე ვთქვათ, ეს ფუნქცია. ერთ-ერთი ესეთი ფუნქცია არის set timeout, რომელსაც გადაეცემა ორი პარამეტრი. ხო, მოკლედ გადაეცემა ორი პარამეტრი. პირველი პარამეტრი არის ფუნქცია და მეორე პარამეტრი არის რაღაც რიცხვი. ანუ ეს ერთად მუშაობს, რომ გადავცემთ ფუნქციას და ეს ფუნქცია შესრულდება იმდენი მილიწამის შემდეგ, რასაც გადავცეთ მეორე პარამეტრით. ანუ აქ რო გადავცეთ 1000, წამში ვიცით რომ არის 1000 მილიწამი, ანუ შესრულდება 1 წამის შემდეგ. რო გადავცეთ 500, მაგალითად შესრულდება 9 წამის შემდეგ. ანუ რეალურად ეს კოდი მაშინვე გაეშვება, როგორც კი აქ რაღაც Ctrl+Shift+N-ს დავაწვევი, ან როგორც ბრაუზერში ჩაიკვირდება ეს კოდი. მაგრამ ეს ფუნქცია, რაც პირველ პარამეტრად არის გადაცემული, ანუ ფუნქციის ტანი რაც არის, გაეშვება ამდენი მილიწამის შემდეგ, მანამდე არაფერი არ მოხდება. მაგალითად, ფუნქციაში რომ დაწერა რაღაცის მილიწამები. მილიწამები უნდა გადაიყვანო წამებში, ანუ დავუშვათ თუ გინდა შეგიძლია პირდაპირ რიცხვი დაწერო იმდენი მილიწამი. გადავარჩი მილიწამი უნდა დაწერო. შეგიძლია ესეთ რაღაც დაწერო, მაგალითად, თავის 60 გამრავლებული 60-ზე გამრავლებული 1000. ხო? ეს რაღაცა იქნება. და ის შეიძლება პრაქტიკაში. აი, მაგალითად, პრაქტიკაში აი რაღაცა არ ვიცი, ძალიან ან ბრაუზერში 1000 რაღაცა შეიძლება გამოიყენო, რაღაც pop-up-ი ამოდის და მე თავისით გინდა რომ დაიმალოს 10 წამის მერე, ან რაღაც ან საიტი დარეფრეშდეს რაღაცა დროის მერე. ანუ საიტი რო ჩაიტვირთება, რაღაც აჯაქსით რაღაცა ინფორმაცია მერე წამოიღო, სადაც საიტის ჩატვირთვას არ შეუშალოს ხელი და ასე შემდეგ. დახმარება რომ რაღაც 2 წამის მერე განიყოს კარი და რაღაცა ანიმაციები ჩაუტვირთო. ანუ ამას რო გადავცე, ესე იგი რასაც წეგან ვაკეთებდით, აი იგივე კოდი შევიტანო უბრალოდ ამ ფუნქციის შიგნით ახლა. ესე იგი, აი მოიცა, აი ხა ის დროს რო გვიწერდეს, კადრას კაი ის იქნებოდა, იმიტომ რომ უფრო მიხვდებოდეთ რომ აი ხა დავაჭირე. არა, მოიცა. დავაჭირე. 1 წამის მერე, ნუ შეცდომა დაბრუნდა, მაგრამ მაინც კაია რომ 1 წამის მერე დაბრუნდა. Test is not defined და მე უნდა რა ტესტი. ხო, აი ეს ტესტი ეს სლაიდი რო წავშალეთ მაგაზე. ხო, იმან იმუშავა ის ჩვენებად ვიდეო. აი ეს რო შევქმნა ისევ ხა იმუშავებს. დავაჭირე. 1 წამის მერე. ხო, ისევ ამიფში არ შემოდის მოკლედ. რა ვამუშავეთ ეს ფუნქცია. აი ეს რო ვამუშავოთ ახლა უნდა გადავცეთ ამას print name. ახლა დავაჭირე. აჰა, 1 წამის მერე გამოვიდა. ხო, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, რატო შეიძლება დაგჭირდეს, მაგალითად ერთი ფუნქციისთვის მეორე ერთ ფუნქციას მეორე ფუნქცია გადავცეთ როგორც პარამეტრი. რა თქმა უნდა, აქ შემიძლია მე ესეთ რაღაც გავაკეთო. ეს ფუნქცია კიდე დავუშვით ესეთ რაღაც print develop სლადი გავაკეთო. აი ამას ესეთად გავაკეთო და პირდაპირ სლადი გადავცე. ხო, ეს სლადი
აბსოლუტურად ერთი და იგივე რაღაცაა ახლა ეს ორი ვარიანტი, ანუ ეს ფუნქცია გინდა ჩამოგვიტანია და დაგვიწერია, გინდა ცვლადისთვის გაგვიტოლებია და მე ის ცვლადი გადაგვიცია set timeout-ისთვის. ეს და იგივე რაღაცას გააკეთებ ზუსტად. თავარია რომ ამან ან პირველ პარამეტრად მიიღოს რაღაცა ინფორმაცია, რომელიც იქნება ფუნქცია. ეს ფუნქცია ცვლადში იქნება შენახული თუ პირდაპირ ფუნქცია ეწერება, ამისთვის მნიშვნელობა არ აქვს. ჯეოლაბი საიდან აიღო? ნახე საიდან მოდის. ეხლა ჩვენ ვიძახებთ ამ ფუნქციას. მოდი გავყვეთ ანუ ქვემოდან ზემოთ ავყვეთ, ესე იგი ლოგიკას. set timeout-ით ვიძახებთ აი ამ ფუნქციას, ხო? იმიტომ რომ ეს ცვლადი გადაეცემა set timeout-ს. ეს ფუნქცია თავის მხრივ ვიძახებს ფუნქციას, რომელსაც ქვია ჯეოლაბი. ჯეოლაბი არის აი ეს ფუნქცია. ჯეოლაბი აკეთებს ეს რაღაცას, რომ ანუ არის ფუნქცია, რომელსაც გადაეცემა რაღაცა პარამეტრი და ამოწმებს, რომ თუ ეს გადაცემული პარამეტრი არის ფუნქცია, იძახებს ამ ფუნქციას და გადაცემს string-ად ჯეოლაბს. ანუ იქ აი აქ იბეჭდება აი ეს ჯეოლაბი. ეს გადაცემული ფუნქცია, რასაც აქ ახლა უყურებ, აი ეს მონიშნული რაც არის. არის რეალურად ეს ფუნქცია. ეს ფუნქცია არის იმიტომ, რომ ნახე, როცა ამ ფუნქციას ვიძახებ, გადავცემ აი ამას. ნახე რა არის ახლა ქვედა არის მონიშნული და ზედა პირველი ხაზი. ანუ რატო შეიძლება ნახე ხა ეს ცოტა მაინდამაინც შეიძლება ისეთი პრაქტიკული მაგალითი არ იყოს, მაგრამ სანმე სხვაგან მომინდეს სიტყვაზე სხვანაირად დაბეჭდა ჯეოლაბის. ანუ აქ შევქმნი მაგალითად სხვა ფუნქციას function int name და სხვანაირად დავბეჭდა მაგალითად გავუკეთოთ, მაგრამ დიდი ასოებით დავბეჭდოთ. ანუ ესეთი რაღაცა რომ დავწერო მე to uppercase. და შემდეგ ეს print 2 გადავცე ამას print 1-ის მაგივრად. აი ნახეთ რა მოხდება. names არ გადავცემთ ამას, დაიბეჭდება ჯეოლაბი ოღონდ დიდი ასოებით. ანუ სხვა print ფუნქცია გადავეცი რეალურად და რეალურად ანუ ამ ფუნქციის შეცვლა აღარ მომიწია რა. ესეთი რაღაც შეიძლება ბევრ ადგილას მქონდეს. უბრალოდ ამ ფუნქციას გამოვცვლი, თავიდან printer ფუნქციას გამოვცვლი და ამ printer ფუნქციას რაღაც ვიყენებ. იმ ფუნქციების შეცვლა, ანუ დააპდეიტება აღარ მომიწევს რა. ანუ ცალკე არის გატანილი დაპრინტვის ფუნქციონალი მომენტი. ну ეს თუ uppercase რა არის და როგორ მუშაობს და რატო დავწერე ესე მაგას მე ოდესმე გავუვით შემდეგ ლექციებს ბატო გავამჩეს ხა კონჩო კაი, ეს ჯერჯერობით ძალიან გაუგებარი არ არის, ხო? ცოტა გაუგებარი თუ არის, არ აუშვეს. ხო, რა თქმა უნდა, ანუ ამის ესე ერთი შეხედვით გაგება, ამას თუ ერთი შეხედვით გაიგებ, ჩათვალე JavaScript იცი უკვე და ძალიან მეტი აღარ შეიძლება. ეს ეხლა რასაც გავდივართ იდეაში, ეს არის მინიმუმ 60-70% მთელი JavaScript-ს, ანუ ფუნქციებთან მუშაობას ახლა scoping-ს და ეგეთ რაღაცებს closure-ებს თუ გაიგებ კარგად, მე უკვე ისეთი აღარ ჩავა. ანუ გაიგე ერთია და ანუ ამაზე არ უნდა ფიქრობდე საერთოდ ისე უნდა წერდე კოდს, რა ოკეი, ისე უნდა იყოს მიჩვეული, რომ ხო ამაზე თუ 1 საათი ანალიზი ახლა ეს ფუნქცია თუ გადავეცი მე ამას როგორ დავანერად. ხო. ერთადერთი გზა რომ ეგ პრობლემა არ ქონდეს არის რომ შეიძლება ბევრი კოდი წერო რა, ამას просто მოსმენით, ხო, ვერ მიხვალ ბაქან.
კაი, მოდი სკოუპებზე მე მგონი წინა ლექციაზე რაღაცა ითქვა, მოკლედ, მაგრამ კიდე გადავუაროთ მაგ თემას, იმიტომ რომ ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია ალბათ JavaScript-ში, რაც ძალიან ხშირად ნების რა ტიპის კოდის არ უნდა დაწეროთ, მაგ ცნებასთან შეხება გექნებათ, იმიტომ რომ ფუნქციასთან თუ მუშაობ, სკოუპთანაც სკოუპის ცნებასთან მუშაობ ავტომატურად, იმიტომ რომ ყველგან არის JavaScript-ში, რა მოკლედ. რას ნიშნავს სკოუპინგი, ესე იგი, ანუ ძალიან მარტივად რა ვხსნათ, სკოუპი განსაზღვრავს, ესე იგი, სად შექმნილი ცვლადი შეგვიძლია სად დავინახოთ. აი, ხო, ბუნდოვანი საერთოდ, მაგრამ მე კიდე რო გავიმეორებ ცოტა ხნის მერე მივხვდებით, აი გონს. მაგალითად, არსებობს ორი ტიპის სკოუპი იდეაში და ნუ მე მესამესაც მივამატებ, თუ ჯერ ჩავთვალოთ, რომ ორი ტიპის სკოუპი არის დროებით. არის გლობალური სკოუპი და არსებობს ფუნქციის სკოუპი. ნებისმიერი ცვლადი და ფუნქცია, რომელსაც პირდაპირ ვწერ, ანუ არაფრის ფუნქციის შეგნით არ ვწერ მოკლედ, აი პირდაპირ ესე იგი ფაილის დასაწყისში რო წერ რაღაცას, მაგალითად var name უდრის geolabs. ეს იგულისხმება, რომ არის ავტომატურად გლობალურ სკოუპში. ეს ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერი სხვა სკოუპიდან შემიძლია ამ ცვლადს მივწვდე. ანუ როგორც ვთქვი, ესე იგი არსებობს გლობალური სკოუპი და არსებობს ფუნქციის სკოუპი. ანუ მე რო აქ შევქმნა, მოდი ისე ამ print names უტრიალოთ, აღარ გვინდა სხვა ფუნქციის შექმნა. ანუ ამ შემთხვევაში ამ print names ესე გადავაკეთებ, რომ names არ გადავცემ პარამეტრად და ისევ names ცვლადს დავბიჭდ. ოღონდ ეხლა უკვე ეს names ცვლადი უნდა გახდეს, თუ ის მართალია, რასაც მე ვიძახი. ანუ იდეაში აქ არსებობს სხვა ამ ფუნქციის შიგნით არსებობს თავისი ფუნქციის შიდა სკოუპი, ანუ აქ შექმნილი ცვლადებიც რაღაც სხვადასხვა წესით არის ხილვადი, მაგრამ გლობალური სკოუპი არის ნებისმიერი სხვა შიდა სკოუპისთვის ხილვადი. მე რო ავდგე და პირდაპირ გამოვიძახო, აი ეს ფუნქცია, ხო? ეს ფუნქციები ახლა არ გვჭირდება არაფერში, ტყუილად არის, მე შეიძლება გავჭირდეს. ანუ ვიძახებ უბრალოდ ჩავწერმოდი print names. ხო? პარამეტრს არ გადავცემ, ერთი შეხედვით შეცდომა უნდა დააბრუნოს, იმიტომ რომ თითქოს ანუ name არ არის ამ ფუნქციის, ასე რომ ვთქვათ, ამ ფუნქციის საკუთრება არ არის, მაგრამ შეცდომას არ დააბრუნებს name უდრის geolabs, იმიტომ რომ გლობალურ სკოუპში არსებობს ესეთი ცვლადი და ესეთი ლოგიკა მუშაობს, ანუ როდესაც თავის შიდა სკოუპში ვერ პოულობს ფუნქცია, აი ინფორმაციას ეძებს ზედა სკოუპში. ზედა სკოუპი ამ შემთხვევაში ამისი ზედა სკოუპი უკვე გლობალური სკოუპია და გლობალური სკოუპი არის ქართულად როგორ იქნება ქართული სიტყვა რა ხო? არეალი და რაღაცა არეალი, ძებნის არეალი, ხო? როგორც ქართული ტერმინებში ცოტა ისე არის. აი მაგალითად ფუნქცია შეშინებული რაღაც ოთხი ფუნქცია და თუ არ დაიმ რაღაც ბოლო ფუნქციის დონეზე წერია. ეს name ანუ წავა ჯერ ფუნქციის გარშ მე. კი, აი მაგალითებს ნახავთ ახლა კი ბატონო. მე რო ავდგე და აქ შევქმნა იგივე სახელით სხვა ცვლადი, რომელსაც დავარქევთ რაღაც ლოკალს დავარქევდი. სადაც ავშენე. ხო? ზემოთ აღარ წავა, იმიტომ რომ იმავე სკოუპში საიდანაც ვიზახებთ ამ ცვლადს იქვე იპოვა და ზემოთ აღარ დაიწყო ზებნა რა. ანუ რაც უფრო ახლოს იპოვის იმ ცვლადს ეგრევე დაბეჭდავს, ზემოთ აღარ ეძებს, კი ბატონო. აი ნახეთ აქ შეგვიძლია ესეთი ცოტა რომ გავართულოთ სავით. რაღაც child ფუნქცია გავაკეთოთ, მოდი. და ამის შიგნით დავწეროთ ახლა console log name. და ეს child-ი უნდა გამოვიძახოთ, ხო? იმიტომ რომ print names რო გამოვიძახებთ, ეს child-ი პროსტა შეიქმნება. ან გამოძახება არ მოხდება, ხო? ამიტომ აქვე სადაც ხვნით, იქვე შეგვიძლია ესეთნაირად გამოვიძახოთ. ეს რას იწევს ახლა? ეს ლოკალს დაფრინდებს. ხო, ოღონდ ხო, მეთქე გასაგებ ხო, კი ბატონო. ამ შემთხვევაში თავის სკოუპში ვერ იპოვა, ამას თავის სკოუპი აქვს, იმიტომ ფუნქცია შევქმნით. აქ ვერ მოძებნა, ესე იგი, აი ამ ჭალებში ვერ მოძებნა ეს ფუნქცია, ამიტომ მოძებნა ზემოთ. ეს რაც გარკვეულწილად შეგვიძლია war name მეორეც რო გავაკეთოთ, ოღონდ სხვა string-ით და მაშინ იმას წამოიღებს.
ნეიმი რო იყოს სხვა string-ს არ გამოიყენებს. მაგრამ string-ი სხვა მომდის. აი ლოკალს მაგალითად აქ სად შევქმნა ეგ? აი ლოკალს ხმობთ რა პირველი ვერაიბლის მერე იგივე one name-ი შევქმნათ როგორც სხვა string-ით. ლოკალის შემდეგ? ხო, აი აქ რო შევქმნა? var name-ი ესე? ხო, ნეიმის ფაილს რო ეს მეორე ეს ხო, ეს ჩვეულებრივად კი, მეორე წაიკითხავს, იმიტომ რომ პირველი ნეიმი გადააწერა თავი. უბრალოდ გადაწერა მოხდა, ხო, ანუ აქ ხო, ამ scope-ში იდეაში ეს რა ადგედა, ეხლა ზემოთ დაწერო და შემდეგ ამის ქვემოთ console.log name-ი და გააკეთო. ხო, name ორი, ანუ მეორე name-ი დაიბეჭდება. იმიტომ რომ ზემოდან გადაეწერა იგივე პრინციპი იმუშავებს ახლა. შეიძლება რაღაც არის, ხო? პირველი მეორე რაღაც პირველი name. ხო, ის აღარც არის, ანუ გადაეწერა პროცესს წერილი. აქ რო შევქმნათ var name-ი child-ი ეხლა დაიბეჭდება child-ი, იმიტომ რომ აქ იპოვის და მოიწონა child-ი და child-ი არ მოიცა? არა. Child is not defined. არა, მაგის ბრალი არ იქნება. უნდა იყოს მაგის ბრალი. არა, რაღაც უცნაური ხდება. ხო, არა, ეს საერთოდ ამასთან არაფერი კავშირი არ აქვს. ეს არის string-ი, რომელიც child-ი წერია შიგნით და ეს არის ფუნქცია, რომელსაც child-ი ქვია, ერთად. ხო, აი ესეც რო წავშალოთ, ეხლა მე დავაკომენტარებ, ესეც რო წავშალოთ. დაიწერება ლოკალი, ხო? კაი, მოდი მაშინ ეს გაიგეთ პრინციპში, ხო, მე მგონი ადვილია, ხო? ანუ ჯერ ეძებს აქ და ადის ზემოთ და ანუ scope-ი იქნება გლობალურად, როცა საერთოდ ფუნქცია არ უწერია, ესე ყველაფერი გლობალურ scope-ში არის, ესეც ვიცით რომ ცვლადია და ესეც გლობალურ scope-ში არის. ეს child-ი არის ამის scope-ში, ხო? და ეს არის, ხო, პრინციპში მე scope-ი არა. ეხლა რა მოხდება მაშინ ესეთ ვარიანტში? მოდი ვნახოთ. აი ეს გავაკეთოთ. ეს გავაკეთოთ და აი ესეთი რაღაცა გქონდეს. აქ დავბეჭდოთ name. აი ეხლა რა მოხდება თქვენ ლოკალს დავბეჭდოთ, კი ბატონო. ხო, ანუ იმიტომ რომ პირიქით არ ხდება, ანუ როდესაც ფუნქციის შიგნით ქმნით რაღაც სვლადს. ეს სვლადი ხილვადია მხოლოდ ამავე scope-ში და ამ scope-ის შვილ scope-ებში, ანუ ზედა scope-ში, ანუ გლობალურ scope-ში ხილვადი აღარ იქნება. ფუნქციის შიგნით სვლადს განვითარება. ხო. ფუნქციის თუ გვაქვს იდეაში ამ ფუნქციის გარეთ და იმაში გვიწერია რაღაცა ის განცვლადი, აღარ წავა და რაღაც ზედა ფუნქციაში არ ამის გლობალიდან აიღოს პრობლემას. ფუნქციაში აღარ შეგვიძლია შემთხვევაში აქცენტში დაგიდები. ანუ აქ რო names წერთ ახლა ჩვენ. ამას ამ names ზებნა ხდება იმავე scope-ში სადაც წერთ და ან უფრო ზედაში. ქვედაში აღარ შეიძლება, იმიტომ რომ აქ შეიძლება მილიონი ესეთ ფუნქცია მეწეროს, ყველგან საერთოდ ხო არ ჩავალ, ნახავს name-ი და ან უაზრობა იქნება. არა, ანუ რას უწევთ იდეაში? ცი აი function print name ხო გვიწერია? ეხლა ფუნქცია რო გავაკეთოთ რაღაცა დავაკოთ ნებისმიერ სახე და იმაში შევქმნათ რაღაცა ცვლადი. ანუ მაგ შემთხვევაში ეს ფუნქცია ახალი ფუნქცია აღარ წავა და print name-ში არ შემოწმებს რაღაც მშობლობას, მიდები გლობალიდან აიღებს. ხო? child-ის დონეზე შევქვა ფუნქცია? არა. child-ის შიგნით? print-ის გარეთ რო შევქვა. აქ რო შევქვა რაღაც ფუნქცია და რა გავაკეთო? просто name-ი რო დავაბეჭდოთ, ისე ლოკალს დავბეჭდავს, იმიტომ რომ და არა print name-ის იმას. ეს რაღაცა გავაკეთო? ხო, ეს ანუ იგივე პრინციპია, აქაც თავის scope-ში ვერ იპოვის აქ და წერს ამას. ამ ფუნქციაში იქ აღარ ეძებს. აქ? მაგის ზემოთ არის. ხო.
ეს არა, ეს და ეს scope, აი ეს scope ხა რაც არის მოიშოვა ეს scope ერთ დონეზე არის, ზემოთ არ არის. ხო. მიხდი? ანუ ფუნქციის გარეთ დაწერილი თუ არის ფუნქციას აღარ ეხება არც ერთ ფუნქციას. არა. ფუნქციის გარეთ თუ არის დაწერილი, ხო, ანუ ეს აქ მოძებნა ამ ფუნქციიდან აქ მოძებნა ზემოთ მოძებნა აღარ არის. იგი ანუ ჰორიზონტალურად მოძებნა გამოვა თუ ეგეთ რაღაც შეიძლება ითქვას რა. ზემოთაც აღარ არის. ხო. მაგრამ აქ არის ერთი ეხა ესე რო იყოს ყველაფერი ძალიან მარტივი იქნებოდა, ამიტომ ცოტა უნდა გართულდეს ეხა რაღაცები. ესე მარტივადაც არ არის ეხა საქმე. იდეაში ესეთი რაღაცა რაც ხა ველაპარაკეთ ხდება იმ შემთხვევაში თუ ცვლადის სახელს წინ უწერთ varს. თუ varს არ დაუწერთ, ეს ნიშნავს რომ ცვლადს ვხვნით გლობალურად. ეს ანუ ესეთი მარტივი რაღაც შეიძლება შეგვეშალოს. ზოგადად ეხავე გეტყვით და კიდე ბევრჯერ გავიმეორებ მეც რომ გლობალურად რაც შეიძლება გლობალურ namespace-ში რაც შეიძლება ნაკლები რაღაც უნდა შეიქმნას. როდესაც რაღაც ფუნქციას ვქმნით, ანუ არ უნდა იყოს დამოკიდებული გლობალური namespace-და რაღაცის წაკითხვაზე. ეს ფუნქციაში ვარის გარეშე შევწევთ იგივე გლობალური. ხო, აი ახლა ნახე, აქ რო შევქმნა უბრალოდ გადავაქვა print name დავაქვა მოდი ამ names ეს შეგვიძლია რო გამოვიძახებ print names და print names რო გამოვიძახებ ეს დაბეჭდავს ახლა print names აი ამას იმიტომ რომ ეს რეალურად შიდა scope-ში კი აღარ ქმნის ამ names ზემოთ რაც იყო იქ მიდის უკვე და იქ ჩაჯობს ეს პირველი ლოკალი შეცვალა ანუ ეს არის print names ხო varis გარეშე ცვლადის დაწერა ნიშნავს რომ გლობალურ namespace-ში რო ცვლადია ის იგულისხმება რა მოკლედ. ხო თუ თვითონ ეს ცვლადი გლობალურ namespace-ში აღწერილია როგორც varით შეიძლება სხვა ვარიანტებიც არის ხე მაგერს ვნახავთ. და ანუ თვითონ ეს ცვლადი უნდა იყოს გლობალური მოკლედ ანუ varით უნდა იყოს აღწერილი გლობალურ namespace-ში და შემდეგ უნდა გვეწეროს ეს რაღაცა ფუნქციის შიგნით. ეგეც ახალი ასე თქვა დამატება არის JavaScript-ის ანუ ახლო წარსულში მარტო ვარი იყო ერთადერთი გზა, ამიტომ აქამდე არც მიხსენებია სხვა ვარიანტები. გარეთაც რო ვარის გარეშე დავწეროთ. გარეთ ვარის დაწერა იგივეა რაც ვარით დაწერა გარეთ. და იგივე რაღაც მოხდება ორივე შემთხვევაში გლობალური ცვლადი იქნება. აი ჯერ არ გეტყვით Windows. ნუ აქ რეალურად ეს რაღაც ხდება რომ აი მაინც გეტყვით რომ რეალურად როცა ბრაუზერში უშვებ არსებობს რაღაც ერთი გლობალური ობიექტი რომელიც ავტომატურად იქნება ამას ქვია window და ამის მე კიდე რა თქმა უნდა ბრაუზერის ნაწილზე როცა გადავალთ იქ ვიტყვით და ყველა გლობალური ცვლადი არის რეალურად ამ გლობალური ობიექტის property. ანუ მე რო ვქვნი რაღაც გლობალურ ცვლადს მაგალითად names თუ ბრაუზერში ეშვება ეს კოდი Node.js-ზე მე სხვა ლოგიკა მუშაობს. ნებისმიერ ადგილას შემიძლია ეს ცვლადი ან პირდაპირ name-ით გამოვიძახო, ან გამოვიძახო როგორც window.name. გლობალური ცვლადის შექმნა რეალურად სამდვილეში ნიშნავს window ობიექტის property-ს შექმნას. ამას მე კიდე გავიმეორებ, მაგრამ ეხაც ციცოდით რომ სამდვილეში ეს რაღაცა ხდება. ანუ თუ ეს რა შეიძლება დამჭირდეს რომ თუ ისეთ ადგილას ვარ კოდში რომ შეიძლება global namespace-თან არ მქონდეს ცდომა მაგალითად ან გარანტია მინდა მქონდეს იმის რომ უეჭველი გლობალურიდან აიღებს და სადმე უფრო ქვედა namespace-თან არ აიღებს ამ ცვლადს. აი აქ მაგალითად როგორ ეს name დავშალ აქ print names console-ით print names ვეჭდა შეიძლება უბრალოდ names ვეჭდა და მინდა რომ უეჭველი გლობალურიდან იყოს რა. ან ზედაში კი არ მოძებნოს, ან მივიცი რომ სწორი რაც არის გლობალურშია და იქიდან მინდა რომ წამოიღოს. შემიძლია პირდაპირ window name-ი დავწერო. აი, მოდი ამაზე ვივარჯიშოთ კიდე ცოტა ამ namespace-ებზე, იმიტომ რომ მართლა მნიშვნელოვანი რაღაცა. მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაცა ახლა. ნუ აქ რა მაგალითებიც ვნახეთ. ამ ფუნქციებს იდეაში შიგნითვე ვიძახებდი, აი ესეთ რაღაცას გავაკეთებ, მოდით. print name-იდან
დავაბრუნებ აი ამ ფუნქციას. პირდაპირ შემიძლია return-ი დავწერო ფუნქციას და ეს ფუნქცია, როცა შესრულდება, return-ი ვიცით ხო რაც საკეთებს. ფუნქცია როცა შესრულდება, რაღაც მნიშვნელობას გვიბრუნებს, რაც return-ის მერე წერია. და ეს და რა მნიშვნელობას წაბრუნებს, ეგ მერე შემიძლია რამე ცვლადში შევინახო, მაგალითად let რაღაც c იყოს მოდი უდრის print names. let-ი არ მომიტანეთ. ვარი უნდა დამეწერა უდრის ესე იგი var c უდრის ჩვეულებრივ ცვლადია ეს სახელს არ აქვს მნიშვნელობა ამ ფუნქციის გამოძახების შედეგს ხო ეს რაღაც მიწერია ეს ფუნქცია როცა გამოიძახება რაც return-ის შემდეგ წერია ის იქნება ამ c ცვლადის მნიშვნელობა ხო ეგრეა ამის შემდეგ c ცვლადს თუ საზოგადოებრივ დავუკვირდეთ ეს შედეგი c ცვლადი რომ მოიხმარო რეალურად c არის ჩემთვის ფუნქცია აი მოდი f-ი დავარქვათ რა ეს f-ი არის ხა რეალურად ჩემთვის აი ეს იმიტომ რომ return-მა ეგ გააკეთა ეგ დააბრუნა შემიძლია მოდი მე ესე დავწერო var რაღაცა f-ი უდრის ან იგივე სახელი ამიახდა ვარ დაიბნეთ რა ამას დავარქვათ c მოდი და მე დავაბრუნო c ეს რაღაცა შემიძლია გავაკეთო და გამოვიძახოთ ეს f. ან მოდი ამას დავაკეთოთ childs. ვიცოდეთ რომ ეს არის ეს ფუნქცია რა უბრალოდ ვიხდებით და childs უბრალოდ გამოვიძახეთ. და რა მინდოდა ესე იგი მოიცა name გვაქვს global scope-ში, name გვაქვს აქ on varით დაწერილი ეს იქნება ლოკალური ოღონდ print name-ისთვის, ხო? local print name დავარქვათ, ეს იქნება global-ი. და რაღაცა დავაკეთოთ, ცა როგორ წავიდე. აქ რო დავბეჭდოთ name-ი, რა მოხდება? მოდი вообще вот აგეთ რიგიო მაგალითს უტრიალებთ ახლა რა ცოტა ქართულება მინდოდა მაგრამ ეს მაგალითი შემიძლია რომ მომენი ამ თაქსი ის ზემოთ ასოლოგში რო ჩაწერო რაღაც name-ი childs დაგეკითხავს ხო? სადღაც დავწერო I return 0 წერია ხო აი მაგის ამ კონსოლში რო დავწეროთ დააბრუნებს ესე კონსოლში name-ი რო ჩაწეროთ დააბრუნებს childs ხო? აქ რო დავწერო კონსოლში name-ი ეს childs არ დააბრუნებს აბა local press დააბრუნებს? ხო აი ეს უფრო უკეთესი მაგალითია ვიდრე მე რასაც ვაპირებდი იმის ცოტა ეს დააბრუნებს აი რატო დააბრუნებს აბა childs მე შევიხარე გავუკეთ ლოგიკას ანუ ეს კონსოლ ლოგი წერია სად რომელ ფუნქციაში print name-ში წერია კი ბატონო კაი და print name-დან ვითხოვთ name-ის დაბეჭდას სად დაიწყებს ძებნას print name-ში დაიწყებს ძებნას ხო ანუ ეს არის ამის კოდი შიგნი ეს უფრო შიდა სკოპია აქ არ დაიწყებს ძებნას ამიტომ დაგვიბრუნებს local print names. Return 0 გვაქვს return C return C რო გვაქვს აქ იდეაში აი console log name-ი რო დავწეროთ return C-ის ქვემოთ მაშინ console log-ი რო დავწეროთ return C-ის ქვემოთ return ეს უბრალოდ return-ის მერე კოდი აღარ ეშვება ეს გინწერებულა გინდა ნახე ედიტორმაც ჩააქრო ანუ return sector-ს ელაქრო ამის ქვემოთ შემდეგ statement-ი რაც არის არასდროს არ გაეშვა ну return-ის დროს უკვე ითვლება რომ ფუნქციამ დაასრულა მუშაობა ანუ რაც რისი დაბრუნება გვინდოდა ის უკვე გამოთვალა და დანარჩენი რაწერია უკვე აზრი აღარ აქვს
აი მოდით ხო დავისვენოთ თუმცა ვეღარაზრონდეთ ამას მოვიფიქრებ საინტერესო მაშინ ხო ჩვენ ახლა ეს კოდი რო გადავაკეთეთ იდეაში აქამდე გვეწერა ეს რაღაცა რომ ამ child ფუნქციას აქვე ვიძახებით ხო და ისევ ტესტავდით ზემოდან გამოიძახეთ z-სკოპიდან გამოიძახეთ თუ რა რამეს ეს კოდი რო გადმოვაკეთეთ ახლა ჩვენ დაუნებურად უფრო სხვა თემის მაგალითი უფრო გამოდის ეს ვიდრე უბრალოდ სკოპებს შორის ურთიერთობის ან იდეაში რა იგულისხმება აქ რომ ეს არის ეგრეთ წოდებული closure-ის მაგალითი ანუ როგორ მუშაობს closure და რა არის closure. ანუ აქ ხდება ესეთი რაღაცა ნახეთ, მოდი ისევ მაგალითით დავიწყოთ განხილვა და მივხვდებით უფრო აიგულისხმება. ერთ-ერთი ყველაზე ისეთი თემა არის რაც ანუ კარგად გაგება არის საჭირო, თორე ბევრ რაღაცაში გავჭედავს და მე საერთოდ ვეღარ გავიგოთ რატომ მუშაობს კოდი ისე როგორც მუშაობს. ნახეთ რა ხდება ახლა აქ ანუ ვიძახებთ parent ფუნქციას რომელიც ქმნის name-ს და ვიძახებთ შემდეგ child ფუნქციას რომელიც აქვე დავგვეჭდოთ ეს name ამავიწყდა ეს კაჩი ხო ეს თამამა იმუშავებს მოდი ამას დავუშვით ესეთი რაღაცა აქ ახლა იდეაში ანუ დაბეჭდავს თუ არა მოდი ჯერ ეს დავიწყოთ ანუ print names დაბეჭდავს თუ არა როცა გამოვიძახებთ უბრალოდ child ფუნქცია დავაბრუნოთ აქ დაბეჭდავს თუ არა ეს დაბეჭდავს, მაგრამ ხო, სწორია, მაგრამ იდეაში რაც ახალ მივილაპარაკეთ, იმის გამო არ დაბეჭდავს, იმიტომ რომ აქ ეს ფუნქცია რო ეშვება. ხო? რეალურად შეიძლება ესეთი რაღაცა ჩავთვალოთ, რომ ამ ფუნქციის, ну, რასაც აბრუნებს, ის დარჩება ამ ცვლადში. მაგრამ რასაც არ აბრუნებს ეს name-ი, ეს სადმიდის, ანუ რატო დაბეჭდავს ეს child-ი ამ name-ს, მაშინ როცა ეს არ ბრუნდება და წესით უნდა გაქრეს საერთოდ. ხო, ანუ აქ შეიძლება ძალიან ბევრი ცვლადები იყოს ამ ფუნქციაში, ბევრი ობიექტები, რაღაცეები, ანუ ეგ ფუნქციის გამოძახების მერე ეგ ინფორმაცია თუ არსად არ ვიყენებთ მაგას, ну, იშლებოდეს ხო მეხსიერებიდან, თორე რაღაცა ცუდი რაღაცები მოხდება. ამიტომ აქ ხდება ეს რაღაცა, მოკლედ, კაი, closure რა იდეაში, როდესაც ფუნქცია იქმნება ფუნქციის definition-ი როცა ხდება და ეს definition-ი ხდება მაშინ, როდესაც print names გამოვიძახებთ, ხო? მანამდე ეს კოდი ტყუილად წერია აქ, როგორც ვიცით. როცა print names გამოვიძახებთ, ეს ფუნქცია იმახსოვრებს ზედა scope-ის იმ ცვლადებს, რასაც თვითონ იყენებს. ანუ აქ ხდება, ჩათვალეთ, რაღაცა სათავსოსავით იქმნება ამ ფუნქციისთვის და ყველა ეს ცვლადი, რომელსაც ეს ფუნქცია იძახებს ზედა scope-დან, ამ შემთხვევაში თავისი მშობელი ფუნქციიდან, ეს ინფორმაცია ინახება ცალკე ამ ფუნქციისთვის. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ამ ფუნქციამ დაასრულა აქ მუშაობა და დააბრუნა თავისი შედეგი, ეს name ცვლადი არ იშლება მაინც მეხსიერებიდან, იმიტომ რომ ამ ფუნქცია სჭირდება. ნებისმიერ ადგილას კოდში ქვემოთ, სადაც აქ შეიძლება 1000 რაღაცა მეწეროს კოდში ქვემოთ, ხო? ნებისმიერ ან რაღაცა timeout-ის და ასე შემდეგ ფუნქციის შიგნით, როცა გამოვიძახებ ამ child-ს, ამ child-ისთვის ის ინფორმაცია, რაც აქ იყო, რა name-ი, ის იმიტომ იყო უკვე შენახული არის, ანუ არ არის წაშლილი. ამიტომ შემიძლია აქ name-ის გამოძახება და ამიტომ დაბეჭდავს name-ი local print names. ეს არის ერთ შეხედვით ახლა ძალიან მარტივად გამოიყურება, იმიტომ მარტივი მაგალითია, მაგრამ შემდგომში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი JavaScript-ის როგორ მუშაობს ზოგადად ენა. იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა არის ამაზე დაშენებული. ანუ ეს მაგალითი რო გავუშვათ, დაგიბეჭდავს local print names. აქ მე შემიძლია მაგალითად ახლა ესეთი მაგალითი გავაკეთო. მოდი უბარები გამოვიყენოთ, იმიტომ რომ რამდენი ფუნქცია დამჭირდება. რაღაცა a უდრის 1-ს, მაგალითად ეს ფუნქცია იყოს რაღაც foo is equals
აქ შევქმნით ფუნქციას. იგივე მაგალითს ვაკეთებთ ახლა ოღონდ ცოტა შევეცდებით რომ გავართულოთ. ამას გადავწყვეტ რაღაცა fn-ი და fn-ი რომ გამოვიძახოთ. ნუ type-ით აღარ შევამოწმოთ, ჩავთვალოთ რომ უეჭველი ფუნქცია გადაეცემა. და აქ გამოვიძახოთ არი. გადავწყვეტ და რა გვინდა ესე იგი გამოვიძახოთ foo. გადავიძახოთ აქაც ნახეთ როგორი რაღაცა მოხდა. გამოვიძახეთ ეს ფუნქცია foo, რომელიც ქმნის ესე იგი რაღაც სხვა ფუნქციას, რომელსაც ქვია buzz და ეს ფუნქცია ესე იგი იძახებს ცვლად ას, რომელიც შექმნილია parent scope-ში, ანუ foo-ში. შემდეგ ეს ფუნქცია, ანუ ეს foo ფუნქციაშივე ვიძახებთ სხვა რაღაც ფუნქციას, bars, რომელსაც გადაეცემა რაღაც ფუნქცია და ამ ფუნქციას უბრალოდ იძახებს. ანუ bari არის ძალიან მარტივი ფუნქცია. რაღაც პარამეტრი გადაეცემა და ამ პარამეტრს როგორც ფუნქციას ისე იძახებს. ანუ რეალურად ამ ფუნქციის შესრულება buzz ფუნქცია ქვია, ხო? ხდება აი აქ. ანუ ამ baris შიგნით აცვლად ჩვენ არ გვაქვს. ხეთ? ანუ მარტო იმ scope-ების იმას რო გავყვეთ, შეიძლება იფიქროთ, რომ რახან აქ არ არის, დავუშვათ აქ რომ მქონდეს ახლა კიდე var 1-2-3. აუდრის 1-2-3. ხო? რახან ამის შესრულება, ამ ფუნქციის შესრულება ხდება ამ ადგილას, ხო? აქ შეიძლება იფიქროთ, რომ ამ scope-ში არ არის წავა და აქედან აიღებს. მაგრამ სინამდვილეში, როდესაც ეს ფუნქცია შეიქმნა, ანუ ამ კოდის შესრულების დროს, შექმნის დროს და არა გამოძახების დროს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, სად შეიქმნა ფუნქცია. იქ რაც იყო a, იმ მნიშვნელობას იტოვებს. და არა როცა გამოვიძახეთ, მაშინ რა იყო a. ხო? ანუ შექმნის დროს, ანუ ამ ადგილას, როცა ეს ფუნქცია გავუშვით, აი აქ, ხო, შექმნა ხო აქ მოხდა. ამ მომენტში parent scope-ში, სადაც ეს აიპოვა, მაშინ ას მნიშვნელობა იყო ერთიანი. და მაგიტო დაწერს შემდეგ აქ ერთიანს და არა 123, იმიტომ რომ რეალურად გამოძახება აქ ხდება ეს რომ რაღაც დინამიური scope-ი იყოს. ხო? და გამოძახების დროს ცდილობდეს 100 მნიშვნელობის დადგენას სიტყვას. შეიძლება 123 დაეწერა, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ როცა ფუნქცია იქმნება, ფუნქციის გამოცხადება როცა ხდება, იმ მომენტში შიგნით ცვლადებს რასაც იყენებს, იმ ცვლადების მნიშვნელობა რა არის ამ გამოცხადების მომენტში. იმ მნიშვნელობებს ინახავს და არა გამოძახების დროს. მაგას ქვია ეძახიან, ანუ თუ სადმე მე დოკუმენტაციას რაღაცას წაიკითხოთ, lexical scope-ი ქვია, არსებობს დინამიური scope-ი, რომელიც მეორენაირად მოიქცევა და ანუ გამოძახების დროს რაც არის ამ ცვლადების მნიშვნელობა იმას დაბეჭდავდა და მე lexical scope-ი არის, როცა ფუნქცია იქმნება, მაშინ რაც არის ამ ცვლადების მნიშვნელობა, იმ მნიშვნელობებს ასე ვთქვათ ინახავს თავისთვის. ბავშვი ეტო ტირის? ვიც რაღაცა ხმარავი. ბავშვის ტირილის ხმარის უნდა ეხა? მეც ხო გვჩვენე, მაგრამ და მაგ ჩხილის გარეთ რო იყოს ის ბარი დაწერილი. რომელი ჩხილის გარეთ? აი მაგ ჩხილის გარეთ. ამ ჩხილის გარეთ? ბარი? ხო. ესე? და ის დავშალოთ, ხო. არა, იქ როგორ საკავ გამოძახა. ბაზის გარეთ ვერ გამოიძახებ, იმიტომ რომ ბაზი შეგინთ არ შექმნილი. ანუ ეს ახლა გამოდის, რომ გლობალური scope-დან შიგნით ჩასვლის ვარიანტს ცდილობ სხვა scope-ში, რაც არ გამოვართ, ხო? ისევე როგორც აქედან ამცვლაც ვერ გამოიძახებ, ას ვერ გაიგებ აქ რა არის. ვერანაირად შანსი არ არის. ისევე ესეც ჩვეულებრივი ცვლადია, ისევე ვერ გაიგებ, ისევე ვერ მიწვევი ამ ბაზს, ესეც ჩვეულებრივი ცვლადია, იმიტომ რომ შეიძლება პირდაპირ დაარეთარნო ან სხვა რამეს გადასცე. ამაზე და ამაზე იგივე შეზღუდვა მოხდეს მაგ კუთხით რა. Thank you.
აი, რავი, ეს მაგალითი ახლა ცოტა ის არის. არ არის მარტივი მაგალითი პრინციპში. ამიტომ სახშიც მე გადახედეთ რაღაცა და თუ ძალიან გაუგებრად დარჩება, მე რამე მოუხერხოთ. კაი, მოდი ერთ პატარა რაღაცას გეტყვით, სანამ უფრო ცოტა დიდ თემაზე გადავალ. წერან სადაც ვთქვი, რომ ფუნქციის შექმნა თქვა მეორე ამ თემას აღარ ეხება პრინციპში. პირდაპირ ასე ვთქვი. ფუნქციის შექმნა შეიძლება ორნაირად თქვა, აი მეორე ვარიანტში, როცა ვარ რაღაცებს უტოლებდი functions, ესეთნაირად აქ შეგვიძლია თქვა, რომ ფუნქციას სახელიც დავაქვათ ან არ დავაქვათ სახელი. ცოტა სხვა თემაზე გადავედი. სახელის, ანუ იდეაში განსხვავება არის, პრინციპში ეს f-ი საბოლოო ჯამში ისევ ფუნქცია იქნება და ტანი რაც იქნება ამას იმას გააკეთებს. სახელის დარქმევა ჯობია იმის გამო, რომ თუ რამდენიმე მიზეზის გამო ჯობია, თუ ერთი მთავარი მიზეზი არის, რომ ამ ფუნქციის დროს თუ რაიმე შესრულების დროს თუ რაიმე შეცდომა მოხდა, უფრო გასაგები შეცდომა დაგვიბრუნდება. ანუ სად მოხდა ეს შეცდომა, უფრო ზუსტად გვეცნობინება, რომელი ფუნქციის შიგნით. ესე შექმნილი ფუნქცია არის ანონიმური ფუნქცია, სახელი არ აქვს, ხო, როგორც ხედავთ, უბრალოდ function წერი. ამას რო დავარქვა რაღაცა my function ესეთი სახელი. ხო, ნებისმიერ. და აქ მოვახდინო რამე შეცდომა, ხო, მაგალითად გამოვიძახებ ისეთ სვლადს, რომელიც არ არსებობს, ხო, რაღაც ესეთი სვლადი. ეს დამიბრუნებს ახლა შეცდომას, რომ undefined სვლადს ვიძახებ. აი, მოდი ჯერ ესეთად გამოვიძახოთ. არ უნდა კოდს რო გავხუჭდეს, მოკლედ ხალხად. if უნდა გამოვიძახოთ მე, რა თქმა უნდა. ეს დაგვიბრუნებს შეცდომას, რომ ეს რაღაცა is not defined, ხო, ანუ არ არის შექმნილი, საერთოდ სვლად ფუნქცია, string-ია, int-ი არ არის, JavaScript-მა არის, არ უნახია თვალით, ამიტომ მეუბნება, რომ ეს არ არის შექმნილი. მაგრამ ეს იდეაში ეს error-ი message-ი, რაც ამის მერე დაიწერა, რომ ეს შეიძლება ძალიან დიდი კოდი იყოს და სად მოვახდინეთ ესეთი შეცდომა, არ იყოს ადვილი საპოვნელი. ცოტა უფრო გაგვიმარტივდება, თუ ამ ფუნქციას სახელს დავარქმევთ და ისე გავაკეთებთ იგივეს. ხო, ამ შემთხვევაში აქ დაგვიწერა, რომ აი შეცდომა მოხდა my function-ის შიგნით. ხო? წეღან დაგვიწერა, რომ აქ ეწერა f-ი თუ დააკვირდით. ეს f-ი შეიძლება აქაც შევქმნა მე, ანუ ბევრ ადგილას მეწერს ეს რაღაც, რომელ f-ში მოხდა ეს შეცდომა. ცოტა ის იქნება რთული. ან ეს სვლადი მე რამე სხვას გაუტოვე და ის გამოვიძახო როგორც ფუნქცია, მოკლედ ანუ ეს უფრო კარგი ინფორმაციაა ჩვენთვის, ვიდრე უბრალოდ რაღაც ეცა. ანუ იდეაში ეს სინტაქსი შემიძლია გამოვიყენო ყველგან, სადაც თუ სადმე დოკუმენტაციაში ეს ვინახავთ, რომ პარამეტრად გადაეცემა ესეთი ფუნქცია, სხვა ფუნქციას, შემიძლია გადავცე ფუნქცია, რომელსაც თან პლუს სახელიც აქვს. ანუ არაფერი მაგით არ გაფერდება. ნუ პრინციპში როგორც საჭირო ჩათვლით შეგიძლიათ მე ისე გავიგოთ. კაი, ახლა მოდი ისე ამ სკოპებს უტრიალოთ ამ ცვლადების ესე იგი სხვა შექმნის ვარიანტები ვნახოთ. ორი მთავარი ასე ვთქვათ ალტერნატივა გვაქვს, ეს არის ვარი და leti. ვარი, leti და const არსებობს, მოკლედ სამი ვარიანტია, მაგრამ const და let რასაც ახლა ვიტყვი, ერთად მუშაობს, უბრალოდ let-სა და const შორის არის ის განსხვავება, რომ ცვლადს რო ერთხელ მიანიჭებ მნიშვნელობას, სხვა მნიშვნელობას ვეღარ მიანიჭებ მე. ხო. ანუ ეხლა რა განსხვავება let-სა და const შორის? ანუ როდესაც let-ს ვიყენებთ, აი ნახეთ ესეთი რაღაცა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ. მოდი როგორი მაგალითი გავაკეთოთ, ესე. ეს მოდი აღარ გვინდა. ისიც აღარ გვინდა. ეს გვინდა.
მოდი ეს რაღაცა ვწეროთ. ანუ იდეაში ერთი რომ ლეთით შექმნილი ცვლადი ავტომატურად როცა ფუნქციის შიგნით არის ლეთი შექმნილი, ანუ შვილობილი ფუნქციაში ჩვეულებრივად უნდა ჩანდეს, აი აქ რო გამოვიძახოთ ბაზი. ამან უნდა იმუშაოს ჩვეულებრივად, ანუ ეს წესი რაც ვარზე ვთქვით, ლეთის შემთხვევაში იგივე არის. მაგრამ აი ცოტა კარგად რო გამოჩნდეს განსხვავება ახლა ეგრეთ. აი მოდი ასეთი მაგალითი ვქნათ. ამ იდეაში ვარის შემთხვევაში ვთქვით, რომ არსებობს მხოლოდ ორი სკოპი, ხო, გლობალური და ფუნქციის შიდა სკოპი. როცა ვიყენებთ lets, ამ შემთხვევაში არსებობს კიდე ეგრეთ წოდებული block scopes ეძახიან. აი მე რო ეს რაღაც დავწერე, ნახეთ. ამ ფუნქციის შიგნით აცვლად შევქმნი. ოღონდ შევქმნი ესეთნაირად, ნახეთ, რაღაცა if true იყოს, მოდი ანუ უაზრობა წერია, მაგრამ ამ შემთხვევაში იქნება ეგრეთ წოდებული, ანუ ეს კოდი ყოველთვის შესრულდება. მაგრამ ეს ამ შემთხვევაში გვაქვს ეგრეთ წოდებული block scope, ანუ როცა რამე კოდი წერია ფიგურულ ფრჩხილებში და ეს ფიგურული ფრჩხილი არის ფუნქციის, ანუ მაგალითად if პირობა არის, ანუ while ციკლი არის, ან for ციკლი არის, ან ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში იქნება, ან პირდაპირ შემიძლია ესეც დავწერო, ესეც ჩვეულებრივად block scope-ია. ხო, ამ შემთხვევაში იქნება block scope. და მე თუ ამ ცვლად შევქმნი ვარით, ვარ აუდრის რაღაცას ერთიანს. ეს იმუშავებს ისე როგორც აქამდე მუშაობდა, ანუ ვარისთვის block scope არ არსებობს, მოკლედ ვარისთვის არსებობს ან გლობალური სკოპი, ან ფუნქციის სკოპი, ანუ ეს ვარი შეიქმნება ამ ფუნქციისთვის, ისე მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა if-ის შიგნით წერია. ეს კოდი რო გავუშვათ, დაგვიგვინოს ერთიანს, მაგრამ ლეთის შემთხვევაში არსებობს block scope-იც ეგრეთ წოდებული. ამ შემთხვევაში ეს აცვლადი არსებობს მხოლოდ ამ ფიგურული ფრჩხილების შიგნით. ანუ ეხლა რო გავუშვათ კოდი, დაგვიბრუნდება 123. იმიტომ რომ ამ scope-ში ვეღარ იპოვა, იმიტომ რომ ეს scope და ეს scope უკვე ერთ დონეზე აღმოჩნდა, ხო? ანუ ეს ამის მშობელი scope აღარ არის. ამის მშობელი scope ეხლა კონსოლების აწერია, ამის მშობელი scope არის ეს, აქ ვერ იპოვა და შესაბამისად მოწერა გლობალურ scope-ში და დაწერა 123. ხო. მაგრამ ამ კოდს თუ გადავაკეთებთ ესე. რა, 123 მოიცა. სკოპში იქნება. კი ბატონო. ეს იდეაში ხო, ანუ უმჯობესი არის ყოველთვის, ანუ ასე ვთქვათ, რეკომენდირებული გზა ცვლადის შექმნის არის ლეთის გამოყენება, იმიტომ რომ თუ ანუ ზუსტად არ იცი რომ ვარი გჭირდება რამე მიზეზის გამო, არ ვიცი, ყოველთვის ჯობია რომ ლეთი გამოიყენოთ, იმიტომ რომ როგორც წესი, ანუ ეს ლოგიკურად უფრო სწორი ჩანწერია, ანუ ვიდრე ის რომ აქ ვარი დაწერო და სინამდვილეში ეს ვარი აქაც ხილვადი გახდეს რა, ანუ უფრო ზედმეტი რაღაც ხდება, ასეთ შემთხვევაში და შეიძლება ამან მე ეს ფუნქცია გახდეს ამ ფუნქციაში იყენებდე 100, რომელიც ანუ შეიძლება არ გინდოდეს, მაგულისხმევი არ გქონდეს ეგ, რაღაც შემთხვევაში შეცდომით დაწერო ეს კოდი და რახან ეს A ხილვადი არის აქ, ამ კოდმა იმუშაოს. მაგრამ მე ეს კოდი გადააკეთო აქ ამ ადგილას და ეს ფუნქცია გაგუჩნდეს რა. და საერთოდ არ გქონდეს ეგ წინასწარ გათვლილი. ამიტომ ჯობია რომ ყოველთვის რაც შეიძლება შეზღუდული იყოს ხილვადობა რაღაც ცვლადის, ანუ თუ მხოლოდ ეს ცვლადი განკუთვნილი არის მხოლოდ ამ სკოპისთვის, ჯობია რომ მხოლოდ ამ სკოპში ჩანდეს და ზედა სკოპში სადმე არ გადადიოდეს, ასე რომ ვთქვათ, იგივე მიზეზის გამო, იმიტომ რომ შეიძლება მე აქ ას გამოთვლის რაღაც ლოგიკა გადააკეთო და რახან ამ აზე არის დამოკიდებული, ამას მნიშვნელობაზეა დამოკიდებული ეს ფუნქცია, მე ეს ფუნქცია გაფუჭდეს. ხო, იგივე პრინციპი არის, იგივე პრინციპი მუშაობს while-ის შემთხვევაშიც, აი მაგალითად ჩვენ დავწეროთ აქ while და for ციკლი მაგალითად, რატო ჯობია for ციკლის
შექმნა მაგალითად ლეთის გამოყენებით და არა ვარის გამოყენებით. აი მაგალითად რაღაც მასივი რო გვაქვს. დავწეროთ ვარი. და გვინდა for ციკლით ამ მასივის ელემენტების უბრალოდ დაბეჭდა მაგალითად ვარით როცა ვწერთ, ну ესეთი ეს სინტაქსი ვიცით ხო? var iudris nulls, შემდეგ პირობას ვწერთ, რამდენი ხანი უნდა სრულდებოდეს ეს for ციკლი, ანუ ესე იგი i ნაკლებია ამ r-ზე და i ++. და აქ წერთ, ну თვითონ ეს ელემენტებიც დავწეროთ, მოდი, r iuri და აი აქ დავწეროთ console log i. ხო? ეს i ეხა იდეაში აქ შემჭირდება რომ აქ იყოს ხილვადი, ხო? ანუ ისევ რაღაც კოდი შეიძლება დავწერო, რომელიც იცვლაც იყენებს თავისთვის და საერთოდ ისე რომ არ მქონდეს ეგ გააზრებული, გადმოეცეს ამ for ციკლის დაწერის გამო რაღაცა რიცხვი, ну ამ შემთხვევაში გადმოეცემა რა იქნება? აქ ის მნიშვნელობა ეხლა მოცემ გავუშვებ თუ ხდებით. სანამ გავუშვებ. ეს საერთოდ არ გვჭირდება. ოშ, ეს გაგიმართებს. აი, ანუ მივყვეთ ზემოდან ქვემოთ, ანუ აქ წერია for ციკლი, ხო? i რა მნიშვნელობებს იღებს? არა, i აიღებს 1.65. აუხსნა 0.1 და 2.1. 0.1 იღებს, კი ბატონო და დაამთავრებს შესრულებას რა მნიშვნელობა დარჩება ამას. აი, აქედან გამოდით, ანუ ამან ეს for ციკლი როდის გააჩენებს მნიშვნელობას? ეს ხო არის ხო, როცა 3 იქნება. ანუ ეს ხო არის 3 სტოლი. ხო. 1, 2 და 3 ელემენტი აქვს, ხო? ანუ ეს რო false-ი დაბრუნდეს, აქ უნდა დაჯდეს ეს რაღაცა 3 ნაკლებია 3-ზეან უფრო მეტ რიცხვზე, ხო, რო false-ი დაბრუნდეს. ეს გაჩერდება მაშინ, რახან 0-0-დან იწყება და 1-ით იზრდება, გაჩერდება მაშინ, როგორც კი 3 გახდება. რომ კაცად ნაკლებობა წერია. და ეს მნიშვნელობა დარჩება აქაც. ანუ აქ დაიწერო 3 ელემენტი. ბატონო, ეს არის ელემენტის მნიშვნელობები და ეს არის ის 3-იანი, რაც ბოლოს დავწერეთ. აი, არის ეს. 3 სტოლი. ანუ ისევ და ისევ აქ იქნება იგივე წინა ის რო გავაგზავნოთ. ეს არის block scope-ი. რახან ვარი არ ცნობს ამ block scope-ს, გავიდა ზემოთ და ფუნქციის შიგნით შეიქმნა ვარი, ანუ მთლიანად ფუნქციის შიგნით გახდა ხილვადი. ანუ ეს რო გადავაკეთო ეხლა მე ლეთად, ეს ლეთი დარჩება ამავე ბლოკის შიგნით და მარტო აქ იქნება ხილვადი. ანუ ეს ეხლა დამიწერს, რომ ესეც საერთოდ არ არსებობს. რაც სწორი არის იდეაში, ეხლა შეცდომა მოხდა, მაგრამ ეს შეცდომა უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აქ ცუდი კოდი წერია. ანუ ეს არის ეხლა ბაგი ჩათვალეთ რა, ანუ ის ვიყენებ, რომელიც არ ვიცი რა არის, ხო, ამ მასივს რო ერთი ელემენტი დაემატოს, მე 4 გახდება, საერთოდ სხვა მნიშვნელობას მიიღებს, ანუ ის მნიშვნელობაზე აქ ესე არ უნდა ვიყო დამოკიდებული რა, ეს არის შეცდომა ეხლა. ამიტომ უნდა როცა შეცდომას ვწერთ, უნდა ვიგვიმდეს შეცდომა. ნაცვლად იმისა რაც რა ხდებოდა, ხო, რაღაცა საიდანაც მოსული რაღაც მნიშვნელობა იბეჭდებოდა. იგივე პრინციპით მუშაობს კონსტიც, უბრალოდ კონსტანტისთვის გამოიყენება, ანუ როცა ცვლაც რაღაცა მნიშვნელობას მიეჭებ კონსტით, რომ დაწერთ დაუშვათ სიტყვაზე კონსტ რაღაცა აუდრის 1-ს, ხო, მე ანუ ხილვადობის ამბავში, ანუ ეს იგივე block scope-ი რაღაცები რაც ხდება, მაგით იგივე ლოგიკა მუშაობს ამაზეც, უბრალოდ ერთი განსხვავება ლეთისგან არის ის, რომ მე მოგინდეს სხვა მნიშვნელობის მინიჭება. ამაზე გეტყვის, რომ ბოდიშიო, მაგრამ მაგას ვერ ვიზავ. ანუ ესე მინიჭებას ვერ ანუ ერთხელ მიაჭრ მნიშვნელობას, არის და არის, ვარჩა სხვა მნიშვნელობას ვერ მიაჭრ. ეს ლეთი და კონსტი არის
ცოტა ახალ JavaScript-ში დამეტებული, ამიტომ რაღაც ძველ კოდში, ძველ კოდსთან თუ გექნება შეხება late text-ი არ შეხვდებათ არსად და იდეაში ბრაუზერების ხარდაჭერაც ცოტა ისე არის, ანუ არც ისე ახალია პრინციპში, მაგრამ Internet Explorer-ზე და ეგეთ რაღაცებზე არ არის რა, ცოტა ძველ ვერსიებზე, ამიტომ სად თუ გამოიყენებთ ამას ყოველთვის გაითვალისწინეთ, სად მოგიწევთ მერე კავშირა. მაგაზე მე კარგ რაღაცებს გასწავლით, რომ ეს ავტომატურად ძველ ვერსიაზე გადავიდეს JavaScript-ი და იქაც გაიშვას და იქაც უბრალოდ მე რაღაც ხო კიდე სასწავლო. ხო. ერთი კიდე მინდა მოვასწრო, ამას ალბათ კიდე მე მოვუბრუნდებით, იმიტომ რომ რაღაც პატარა დეტალები დაგვრჩა, მაგრამ ამ ლექციაზე მინდა მოვასწრო ერთი ფუნქციებთან დაკავშირებული კიდე რაღაცა. ეგრეთ წოდებული if ეგრეთ იწება. ხო, ანუ ესე იგი, როგორც ვთქვით, ფუნქციის შიგნით იქმნება რაღაც სკოპი, ხო? ამ და ისიც ვთქვით, რომ ზოგადად გლობალურ სკოპში რაღაცების შენახვა არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ მე ამას შეიძლება დაუფიქრებლად ან ჩვენთან გაუაზრებლად ან სხვა დეველოპერმა დაწეროს ეს კოდი, იყენებდეს სხვა ფუნქცია, კოდის სხვა ადგილას და ერთი ადგილას კოდის გადაკეთებამ გამოიწვიოს სხვა ადგილას კოდის გაგრჩება, იმიტომ რომ ეს გლობალური სკოპის გავლით ერთმანეთზე არის ეს ორი კოდი დამოკიდებული. ხო, მივხვდით ხო რასაც ვამბობ. ამიტომ, როდესაც რაღაცა მოდული გვაქვს და ამ მოდულს რაღაც სურათები აქვს, აუცილებლად ამ მოდულის შიგნითვე უნდა ინახებოდეს ეს სურათი და არა გლობალურ სკოპში. ადვილია გლობალურ სკოპთან მუშაობა დასაწყისისთვის, ანუ ძალიან ხშირად გექნებათ იმის მომენტი, რომ ჯანდაბას იყოს გლობალურ სკოპში, მაინც მარტო ეს სურათი მექნება და სხვა ფუნქციას აღარ დავწერ, რომელიც ამას გამოიყენებს, მაგრამ ჯობია თავიდანვე მიუჩვიოთ ეგრეთ წერას, იმიტომ რომ ბევრ პრობლემას შეგიძლიათ მე გლობალურ სკოპში რაღაცების შენახვა. ამიტომ უბრალოდ მიეჩვიოთ. ხო, ამიტომ ეხლა რატო ვილაპარაკე ეს? ამის გამო ხშირად ქმნიან ხოლმე ფუნქციას, მხოლოდ იმიტომ რომ შექმნა სკოპი და რაღაც სურათები, რაც კონკრეტულად რაღაც ერთი ფუნქციონალისთვის არის განკუთვნილი, ეწეროს ფუნქციის შიგნით. ანუ უბრალოდ ფუნქცია შეიძლება საჭირო არ იყოს მაინდამაინც, მაგრამ უბრალოდ იმის გამო ქმნიან ხოლმე, რომ რაღაც სურათები არ გავიდეს გლობალურ namespace-ში. ხო, რაღაც plugins თუ ქმნი, რომელიც სხვა უნდა გამოიყენოს და ასე შემდეგ, მოკლედ ბევრი მიზეზი შეიძლება არსებობს. ამის გამო არსებობს ესეთი ჩანაწერი, რომელიც ძალიან ბევრგან შეგხვდებათ. ესეთი რაღაცა შეიძლება შეგხვდეს, ნახეთ. ეს არის ეგრეთ წოდებული if, რომელიც შეიძლება შემდეგნაირად immediately invoked function expression. ავტომატურად შესრულებოდი ფუნქციის გამოსახულება. ეხლა რას ნიშნავს ეგ? როგორი ყო? მოდით რაო? function ამას დავწეროთ, არ შევხედოთ, ხომ თვითონ გამოვარტყავთ. ეხლა რატო ქვია ეს expression? თორსა დავწერე ეს. დავიწყოთ ამით, ანუ function expression-ი რაც ნიშნავს და მე გადავიდეთ immediately invoked-ი რატო არის. ეს ვიცით რომ არის function declaration-ია, ხო? ანუ ეს რაღაცა ვთქვით, რომ როცა ხაზი, ანუ statement-ი იწყება სიტყვით function-ი და შემდეგ მოდის სახელი ან არ მოდის სახელი, არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის ფუნქციის გამოცხადება, function declaration-ია ეს. ამის გამოძახება რომ მოვინდომო მე ერთადერთი გზა მაქვს მხოლოდ ის რომ დავწერო ამ ფუნქციის სახელი და მივუწერო გვერდზე ფრჩხილები. ესეთი სინტაქსი ამ შემთხვევაში არ იმუშავებს. ანუ იქვე რომ დავუწერო ფრჩხილები, ანუ ეს ხო ფუნქციის გვერდზე ფრჩხილების დაწერა თითქოს შეიძლება ნიშნავდეს ამ ფუნქციის გამოძახებას, რაც მანამდე წერია. მაგრამ ეს არ არის ფუნქციის გამოსახულება, ანუ declarations ვერ გამოვიძახებ. უბრალოდ შექმნა არის. ხო, ანუ გამოძახებადი ბრძანება არ არის, მოკლედ ვთქვი. იმისათვის რომ ეს გადავაკეთოთ არა declaration-ად, არამედ expression-ად, ანუ გამოსახულებად, რომელიც მე შეგვიძლია გამოვიძახოთ. ხო? ამის გამო მე ამას დავშლი, ვსვათ იგივე რაღაცას უბრალოდ ფრჩხილებში. ხო? ანუ
JavaScript-ის engine-ი ეგრე არის მოწყობილი, რომ ფუნქციით არ იწყება გამოსახულება. აქ სხვა ვარიანტებიც ასევე შეიძლება პლუს ზოგი პლუს სვავს ან ზახილის ნიშანს სვავს, თავად ფუნქციით არ იწყება ეს. მაგრამ ყველაზე არსად არ შემოხვედრია პლუსით ან სხვა რაღაცით დაწყება, იმიტომ ძალიან გაუგებარი ჩანწერია. ან თუ ამ declaration-ს ჩავსვათ ჭრილებში, ეს ხდება უკვე expression. ანუ გამოსახულება, აი რაც აქ წერია, function expression. და ამ ეს expression რეალურად არის ფუნქცია. ფუნქციის გამოსახულება და არა ფუნქციის გამოცხადება, ხო, დეკლარაცია. ანუ რახან გამოსახულება პირდაპირ შემიძლია გვერდზე ჭრილები დაუწერო და გამოვიძახო. Immediately invoked უკვე მიხდით ხო, რაც ანუ სადაც როგორც კი ვქნი expression-ს ეგრევე ვიძახებ რა. აქ შემიძლია უბრალოდ დავწერო რაღაც კოდი, სადაც შევქნი გინდა let-ით, გინდა var-ით, ოღონდ არა პირდაპირ სახელით. მაგალითად var-ით რომ შევქნა რაღაცა ცვლადები, რამდენად გამიხარდება, ხო? რაღაცა test და აქვე console-ობით დავბეჭდო რომელიმე ცვლადი არ აქვს მნიშვნელობა. სახელი ჩესტავტოთ მაინც. და აქაც დავბეჭდო, ახლა მოვინდომო ყოველ შემთხვევაში დავბეჭდო და ესეთი რაღაც მოხდება. რა მოხდება? აბა, ანუ დაიბეჭდება name-ი, ერთხელ ჯეოლაბი და მაგას მიყვება შეცდომა, იმიტომ რომ ეს სვლადი არ არსებობს ამ სკოპში. არის ამ ფუნქციის შიდა სკოპშია. ანუ რაღაცა ასე ვთქვათ, იმაში მოვაქციე რა, კაფსულაში თუ ენკაფსულაციად ეძახიან რა, რაღაცა იმაში ჩარჩოებში ჩავსვი ეს კოდი, რომ ეს სვლადები გლობალურ სკოპში არ მოხდეს. მე შემიძლია იგივე ლოგიკა დავწერო მეორეთაც, აქაც იგივე სახელით გამოვიყენოთ სვლადები. ესენი ერთმანეთთან არაფერ კავშირში არ არის, ანუ აქაც name-ი მაქვს, აქაც test-ი მაქვს, ამას თავისი სახელი მნიშვნელობა აქვს, ამას თავისი ერთმანეთთან ვაფშე არაფერი კავშირი არ აქვს. ну იგივე ეს რომ სხვადასხვა ფაილში მწერებოდა, ეხლა და ორივე ფაილი ჩამიტვირთა ბრაუზერში, ხო? ერთი ფაილი რომ მიანიჭებდა სახელს, მე მეორე გადაარქმევდა და რა მოხდებოდა, რაც არ არის, რაღაცა გაუკვირველი ალოგიკური რაღაცები მოხდებოდა. ეს არის სტანდარტი. ეს არის ერთ-ერთი პათერნი, ანუ როგორ გავხადოთ კოდი უფრო ნაკლებად აგებიანი, ხო, და როგორ დავიცვათ. უბრალოდ ხო რა, ანუ სინტაქსურად არაფერი არანაირი შეზღუდვა, რომ ამ if-ში დაწერ თუ if-ის გარეთ დაწერ, მაგრამ უფრო გიცავს, ასე ვთქვათ, რაღაც ლოგიკური შეცდომებისგან ესე კოდის ჩაწერა. ამიტომ ძალიან ბევრგან შევხვდებით ესეთ ჩანაწერს. ანუ ეხლა ნახეთ, ორჯერ დაიწერება ჯეოლაბი. ჯეოლაბი დაიწერა ერთხელ და აქ რაღაცა წარმოწოს. შეცდომა პრინციპში მეორედ ანუ ეს ორჯერ შესრულდა, აქ უნდა სხვა სახელი რომ მივანიჭოთ. ერთხელ სხვა დაიწერება და მეორედ სხვა. ერთმანეთსგან დამოუკიდებელია და ეს name-ი არ არის, ხო? ანუ ამაზე შეცდომა უნდა დაიწერა, ეს სწორია. აქ არის კიდე მეორენაირი ჩანაწერი შეიძლება შეგხვდეთ, ან ნახეთ, ეს ფუნქცია არის ჭრილებში ჩასული და შემდეგ გვერდზე აქვს მიწერილი ჭრილები ამ გარეთ. ზუსტად იგივეს რაღაც საკეთებს ეს ერთ ჩანაწერს. არის რაღაც პატარა განსხვავება. ხო, ძალიან ჩავღმავდებით მე engine-ი როგორ პასავს და რაღაცები, მაგრამ ეხლა შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ერთ და იგივეა. ხო, ანუ იმას ჩაწერთ თუ ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. და შეიძლება სადმე ესეთი ვარიანტი შეგხვდეთ, ანუ ჭრილებშივე არის ჩასული მთლიანად ყველაფერი, ანუ ეს გამოძახების ვარიანტის ასე რომ ვთქვათ და შეიძლება შეგხვდეთ, რომ გაიწევთ.
ეს კაი, მოდი უცბად ახლა ერთი მაგალითი გავაკეთოთ კიდე თუ ძალიან არ გეჩქარებათ. სავარჯიშოთაც შეიძლება. პატარა მაგალითი. ცოტა რომ აი ამ სკოუპებში და ეგეთ რაღაცებში კარგად გავარჯიშეთ და ვიცი შეიძლება შეგხვდეთ ესეთი პრობლემა, კი არა და შეგხვდებათ ძალიან უგრიან და ჯობია რომ იცოდეთ. მე პირადად კაი 80 საათები მაქვს დაკარგული ახლა ამ პრობლემის დებაგში, რასაც ახლა გავაკეთე. ნუ ზღავსი პრობლემისა თქო და ინაგლებია. რაც მასივი გავაკეთოთ, მოდი. ან ესეც რაღაც გავაკეთოთ. ინაგლებია იყოს რაღაც 5-ზე, მოდი. და აქ გავაკეთებ ახლა ესეთ რაღაცას, ნახეთ. set timeouts დავწერ. გადავცემ ფუნქციას. და ამ set timeout-ში დავწერ ის მნიშვნელობას. და სხვადასხვა დროებით გამოვიძახე, მაგალითად i გამრავლებული რაღაცა 500. დავიწყოთ ერთიანით. ნუ ნოლიანითაც რო დავიწყო, იგივე მოხდებოდა რა აქტივი ნიშნობა. ანუ რა მოხდება აქ ახლა თქვენი აზრით? ნუ ერთი რომ ეს კოდი გაეშვება, პირველ set timeout-ი გაეშვება 9 წამში, მერე 1 წამში, მერე წამნახევარში, მერე 2 წამში, ანუ ის მნიშვნელობები რო ჩავსოთ, ხო? 1-დან, ნუ ნაკლებიან ტოლი იყოს. მოდი 4 ჯერ გაეშვება 1, 2, 3, 4 და თვითონ 5-ი, 5 ჯერ გაეშვება. ერთი ეს set timeout-ი გაეშვება მაგ ინტერვალებით, ხო? 9 წამი, 1 წამი, რაც იყო, ხო? წამნახევარი რაც შეგვიძლია. მაგრამ რას დაგვიბეჭდავს? ეხლა ეგ არის საკითხავი. ანუ 1, 2, 3, 4, 5 თუ სხვა რამის. ის აი რაც ეხლა ვილაპარაკეთ, ნუ ვიცი რომ ძართული გასაზრებელია ეს, მაგრამ რაც ვილაპარაკეთ იდეაში ეგ ინფორმაციაც უნდა იყოს. იყო ემატება. ინდექსებს თქო დავაერთე 2 3 თუ სინტაქსის ვარ ვიხოთ რაღაც არასდროს მიწერა და ერორი დაიწერა, ეგ არის. კაი, მოდი გავუშვათ მაშინ. ეგ გამოვიწყოთ. x ის ხომატები ეს და პლუს ხო და გნიშნავს. არა, 6 რატო დაიწერა რაც? პირველ შესრულებაზე ეს ხო აქ i ხო 1 არის რა. 1 მინდა რომ დაიწეროს, მე 2, მე 3, მე 4. არა, მან ეგ i არის. იყო 5 არის. ხო 6 დაიწერა და 5 როგორ არის? აბა რა ხდება რა სთან მაგაქვს აქ? ანუ, კაი, მოდი გეტყვით მაშინ და მე სახში. 6 რატო არის, ეგ ვიცით, ხო? თუ არა, მომენტეგეც არ ვიცოდი. ანუ ეს პირობა ხო მაშინ ჩერდება, როცა i6 გახდება. ხო. ნაკლებიან ტოლი გვიწერია, ანუ 5-ზე კიდე შესრულდება და 6-ზე უკვე მეტი გახდება და ეს პირობა false გახდება. ანუ i უნდა გახდეს 6, ეს 4 გაჩერდეს. ხო? i თუ 6 არ გახდა, არ გაჩერდება. ხო, ის მნიშვნელობა ეხლა 5 არ არის? არა, 6 არის. 6 დასრულების შემდეგ 6 არის. არა, აი დასრულების შემდეგ რა მნიშვნელობაც არის, მაგას რატო წერს? ეხლა ეგ არის გასარკვევი. ხო. მაგ მნიშვნელობას წერს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვიცით, რომ როცა vars ვიყენებთ block scope-ში, ეს ასე ვთქვათ, block scope-ი არის ერთობაში. var იქნება გლობალურ scope-ში. გლობალურ scope-ში. ამ ფუნქციას როცა ვიძახებთ, თავის scope-ში ის ვერ პოულობს, სად მოძებნის? გლობალურ scope-ში. ხო? ანუ გლობალურ scope-ში ხდება ის მნიშვნელობა, რომელიც არის 6-ის ტოლი. ანუ ეს var i, შეგიძლიათ ჩათვალოთ, რომ აი აქ წერია ახლა.
და მნიშვნელობას იღებს აი აქ, ანუ i უდრის 6. ესეთი რაღაც წერია. და ამ ფუნქციას, ეს ფუნქცია რო ცალკე გავიტანო, ეხლა მე საერთოდ for-ი არ დავწერო და set timeout-ით console-ლოგ ესეთი რაღაცა გავაკეთო, ეს დროებით დაივიწყეთ. ანუ აქ აღწერე, აქ მნიშვნელობა მიანიჭე და აქ გამოვიძახე. ეს რას დამიბრუნებს ახლა? დამიბრუნებს 6-იანს, ხო? იგივე რაღაც მოხდა ახლა ამ მაგალითშიც, ანუ ვარი შევქმნი, რომელსაც თავიდან 1 მივანიჭე. ნუ ჩათვალეთ, რომ მომენტალურადვე თითქმის მომენტალურადვე 6 გახდა, იმიტომ რომ for-ი ეგრევე ეშვება, მიუხედავად იმისა, რომ შიგნით set timeout-ი მერე იმახსოვრებს, რომ set timeout-ია გამოძახებული და რაღაცა ინტერვალების მერე უშვებს ამ ფუნქციას. მაგრამ ეს კოდი, აი ეს და ეს კოდი მომენტალურად ეშვება. ეს ეშვება უბრალოდ დაყოვნებით მერე. რაღაც დროის მერე. აი ეს ფუნქცია ეშვება დაყოვნებით, თორე ეს და ეს ხაზი ეგრევე ეშვება რა, if-ის შიგნით რაწერა. ამ კოდმა დაიმახსოვრა, რომ set timeout-ია გამოსაძახებელი, ამდენჯერ 6 ჯერ თუ 5 ჯერ და ის ინტერვალები დაიმახსოვრა, რითი უნდა გამოიძახოს. მაგრამ თავი იყო ის, რომ შექმნა ვარი, რომელიც არის გლობალურ სკოპში და არის 6 ისტორია. ხო? როცა ეს კავშირება მორჩება. ეხლა როგორ შეგვიძლია ეს პრობლემა მოვაგოროთ? ერთი მარტივი გამოსავალი არსებობს, რაც წეღავთ. ვარს მაგრად გამოვიყენოთ let-ი. ანუ let-ი ქმნის block scope-ს, შესაბამისად ამ scope-შივე იპოვის ეს ფუნქცია გამოძახების დროს შესაბამის მნიშვნელობას და global scope-ში აღარ დაიწყებს მნიშვნელობა ამ ძებნას. ანუ ამ შემთხვევაში, როცა ესეთი რაღაც ხდება, ნახეთ, როცა ეს for-ი ეშვება რამდენჯერმე, რეალურად 5 სხვადასხვა scope-ი იქნება. 5-ვეს თავისი i-ის მნიშვნელობა აქვს. და ეს ფუნქცია, პირველი set timeout-ის ფუნქცია, პირველად შექმნილ scope-ში ეძებს is, ხო, is მნიშვნელობას, მეორე შექმნილ მეორე scope-ში და ასე შემდეგ, დამოუკიდებელი scope-ები. მეორე ვარიანტია, თუ vars ვერ ვიყენებ გაუშვათ რაღაც მიზეზის გამო, არის ის, რომ ხელოვნურად შევქმნათ scope-ი. ანუ if-ის შიგნით შევქმნა scope-ი, რომ მე ამ scope-მა დაიმახსოვროს ის მნიშვნელობა, რასაც let-ის გამოყენებით ვაკეთებთ. Scope-ი როგორ შევქმნათ? if-ით. ანუ ესეთი რაღაცა რომ გავაკეთო ეხლა მე. ასვერდი. საკმარისია ეს? არა, საკმარისი, იმიტომ რომ რატო არ არის ახლა საკმარისი? საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ამ scope-ში, აი ეს ხო ამ ფუნქციამ ხო scope-ი შექმნა. მაგრამ ამ scope-ში არის i? არ არის, სანერად არის. ამ scope-ში. ანუ ამ scope-ში ვერ პოულობს და ადის ისევ ზემოთ. ამიტომ ესეთი რაღაცა შემიძლია გავაკეთო. შევიტანოთ ამ scope-ში, რამე სხვა ცვლადით. რაღაცა j უდრის is და შემდეგ ეს j გადავცე ამას. ანუ ეხლა იდეაში რამდენჯერაც ეს for-ი გაეშვება, იმდენჯერ ხო ეს კოდი გაეშვება, იმდენი სხვადასხვა scope-ი შეიქმნება. თვითონ ამ scope-ს თავისი რაღაცა j ცვლადი ექნება და ამ j-ს იძახებს შემდეგ ეს ჩვენი ფუნქცია. right? 1 2 3 4 5 ზუსტად იგივე ჩანაწერს გავაკეთე, რომ scope-ის შიგნით ცვლადი იქნება, როცა პარამეტრს გადასცემ ფუნქციას. ანუ პარამეტრად გადაცემული ცვლადიც ჩვეულებრივად იმ ფუნქციის შიგნით ჩანს, ხო? ისევე როგორც ჩვეულებრივად აღწერილი ცვლადი. ეხლა თქვა რა სამ აი ეს ნახეთ. function ჩვეულა. var name უდრის რაღაცას ისევე არის ამ scope-ის ეს name ისევე არის ამ ჯევლაბის scope-ში მთლიანი თხილვადი. როგორც აი ეს name იქნება. პარასაც პარამეტრად გადავაცემთ, ხო? იგივენაირად შემიძლია სადმე ეს მე ეს name დავუყეჭო. ხო მართალია? ანუ ამის შიგნით რო ფუნქცია მქონდეს ახლა შექმნილი. რაღაცა child.
ისიც ჩვეულებრივად მიწვდება ამ names, ხო? იგივე პრინციპით, როგორც მიწვდებოდა აქ, რომ ვარით იყო name შექმნილი. ეს name ამ ფუნქციისთვის, შიდა ფუნქციისთვის, ეს name და ეს name ერთ და იგივე, ანუ იმას parent ფუნქციას პარამეტრად გადმოეცა თუ იმ parent ფუნქციამ პროსტა ცვლადი შექმნა child-ისთვის ერთ და იგივე, ანუ ის ცვლადი ხილვადია. ამიტომ ეს ჩანაწერი შემიძლია გავამარტივოთ ცოტათი, ანუ ეს ჩვენ if-ს გადავცეთ პარამეტრი, რაღაცა g მაგალითად და გადავცე გამოძახების დროს ამ g-ს მნიშვნელობა, რომელიც არის i. როგორც არის? აქ შემიძლია ისევ i დავარქვა და არაფერს აღარ შევცვალოთ. ანუ ეს i უკვე სხვა i იქნება რა. იმ scope-ის i იქნება და არა რაც preference-ი იყო. ჩამას ყველა გადახედავს სახში რა. ხო. ამაზე კაი რაღაცებს დაგილინკავთ მე თუ გიჩვენეთ ან კითხვაც ან ვიდეოსაც უყურეთ და იმ რაღაცებსაც გადახედეთ. ინგლისურთან როგორ ხართ? ძალიან კაი. აი, მოდი გვეყოფა ხო დღეს მე მგონი მეც დავიღალეთ და დაიღალეთ.